აი როგორ უნდა მოაწყო ქვეყანა ისე რომ არ დაიჩაგროს, აი პროპაგანდა არ უნდა ჰქონდეს, თუნდაც აი თქვა სიკეთის პროპაგანდაც არ არის სწორი, იმიტომ რომ პროპაგანდა იმთავითვენ ნეგატიური დატვირთვის არის შემცველი. არ არის საჭირო ეს აი ქრისტიანობის პროპაგანდა არ არის სწორი. არც ერთი რელიგიის პროპაგანდა სწორი არ არის. და იმიტომ არ ამართლებს პროპაგანდა, ფსიქოლოგია ისე ადამიანს არ მიიღებს ამას. აი როგორ უნდა შეიტანოს, თვითონ ადამიანმა თვითონ აარჩიოს ეგ. ასე იგი ქრისტიანობის პროპაგანდა საქართველოს ხო იცით და კათო არის. შენ თვითონ ჩემთვის ახლა პროპაგანდა რო დაეწყოთ, მაგის არ მივიდოდი ხო? პირიქით მეორეც აკრძალოთ რატომ არ არის, კაი, რო კრძალავ, მერე მიდიხარ იმისკენ. აი ცნობილია ჩვენთან იკრძალებოდა ეკლესია და გაძლიერებულად მაშინ წავიდა ხალხი და ამ რამის შედეგი მოიტანა არაფერი. ესე იგი ჯინაზე ვიქცევი. აი რასაც მიკრძალავ, იმას ვაკეთებ. ამიტომ არც აკრძალვა არ არის ტოტალურად კარგი და არც პროპაგანდა არ არის ტოტალურად კარგი. აი როგორ უნდა მოაწყო ქვეყანა ისე რომ აი ეს შეინარჩუნო. აი ამ ხრივ არის დასავლური განსაკუთრებით ჩრდილო ამერიკა, შტატები და კანადა. ხო და როცა უკვე შედარებები მიდის, შედარებები, აი ქარი ევროპაში ესეა. ფიქრობ მაინც არ არის შედარებები სწორი. ფიქრობ კი არა, აღარ შეიძლება ხოლმე საფრანგეთში რა ხდება, საფრანგეთში ესეა, კანადაში ესეა. არა, ვინ ახარ შენ? რომ რა მოთხოვნილები გაქვს შენ? პროპაგანდა შეიძლება მიდიოდეს, მაგრამ შენც რატო აყევი პროპაგანდას? რაც არ უნდა პროპაგანდა, რეკლამა მიდის სიგარეტის მოწევაზე და მე აყევი მაგას. მე რასაც რკრძალავდა ხალხი თქვა ეკლესიაში, მე მაგიტომ კი არ შევარდნილარ მართმადებლურ ეკლესიაში. ჯინაზე კი არ ვიქცეოდი. ან დისიდენტობა ჯინაზე არისო კომუნისტები. რა მოიტანა მაგან? ესე იგი გავაღიზიანოთ კომუნისტები, რუსები, რუსების დედავატირა და დავანგრიოთ ყველაფერი. რა მოიტანა ამან? რა არ მოხდებოდა ის რაც მოხდა? ნალად რა სომხებთან არ მოხდა ეგა, ბალტისპირეთში არ მოხდა ეგა. გავჩერებულიყავი დაწნადი მოვა რა ეგ. დავკარგეთ ყველა და ყველაფერი. აურიეთ ტვინი, დაურიეთ ყველას, მეტაკეთ 9 აპრილი რაღაცა ომები. მოვა ეგ ისედაც მოვა. შენ მოითბინე რა. ნუ ჩქარობ. და ჩვენ როგორიც ა პირველები ვიყავით თითქოს ყველაფერში და ვართ უკვე ყველაზე ბოლო და სამასხრო. და ყველაზე დიდი დარტყმა მაგ საბჭოური სივრცე და საქართველოს მიიღო როგორც დემოგრაფიული, ეკონომიკური ომები და აიხო სა ხალხი რა. რისკულისთვის ვერ გავიგე. აი ვეტაკეთ ერთმანეთს დავერეთ ტანკებზე მოვჯექით. აი რა არის ეგ რაღაცა? ცალცალკე ყველა გრძნობს ამას და ერთმანეთს აბრალებს, მაგრამ როგორ შევკრათ ესა და მიზეზე ვიპოვოთ? აი ყველა ხო, ყველა დაადგება მიშას აკრიტიკებს, აკრიტიკებს. ჯო აღარ არის ეს მიშა. თუ მართლა მიშაზე იყო ყველაფერი, იმენერციით რატომ მიდის ყველაფერი? ესე იგი აზროვნებამ ვერ გაწუთა იმას, ეგონათ რომ მიშა არის დიქტატორი და თუ მიშას მოვიშორებთ, ყველაფერი იქნება. არაფერი არა, ერთ შეიცვალა მეორე, თუ უფრო არის მდგომარეობაა, ხო? ის არ არის რომ აი ქუჩაში ჩაგიდონ, მაგრამ ეს დროებით არ არის, ისე დაიწყება ეგა. ეგ ისე დაიწყება. ახალი ცოცხი ხოცით კარგად გვის თავიდან. მოპესდებათ ეგა და თუ გაგძელდა ესე, წამებაც იქნება ციხეში და ყველაფერი იქნება ხოლმე ეგ. იმიტომ რომ ადამიანი იგივე არ შეცვლილა და ეს ილუზია კი შემოვიდა რომ აი იცი აი მონსტრი მოვიშორეთ. ეს მონსტრი აგერ ლექციებს კითხულობს. ან უნდა ჩათვალოთ რომ ამერიკელები დებილები არიან. ეს დებილი ხო თქვენი გაგებით დებილი კაცი, ავადმყოფი და შიზოფრენიკი, წამყვანი უნივერსიტეტის დაუთმეს იურისპრუდენციაში ხო? ჩაჯდება წიგნებს და მოყვება არაფერი ლაპარაკი შეუძლია. ეგ არაფერი არ არის. ესე იგი ასე თუ ისე ეგ იმ აუდიტორიასთან აღმატებულია თორე ისე სადგაგონილია აუდიტორია სტუდენტების კვალიფიცირებული სტუდენტი და არაკვალიფიცირებული ლექტორი. აი დაინგრევა ყველაფერი. დარწმუნებული ყო იმ აუდიტორიაში სადაც მიშაშევა მაგაზე დაბალი აუდიტორია. იმას ამოწევს ზევით. საკითხია რა სასწავლის. ხა ქვეყნის დაქცევას მიშა არ ასწავლის, იმიტომ რომ მისცემენ ისეთ რაღაცებს იქ შინაგანაწესია რაღაცები, რომ ეგ ეხლა ეროვნულობას არ გააჩაღებს იქა. ეხლა მე შევამ კითხავს, თუ ეს კაცი არის რეგვენი, დებილი, გიჟი, ესე შეერაცხეთ თქვენ ქართველებმა. ამ წამყვან უნივერსიტეტში ლექტორად დანიშნა ამ ამერიკელებმა დაქცევა უნდათ ამერიკის. და აი ესეც ერთ-ერთი მაგალითია, ხო? იმ მართმადებელი მღვდელი, რომელიც იობის დრო დაირქვა, იძახთა რომ 2013 წელს მიშა გაგიჟდებაო. აი მილოცოში გაგიჟებული მიშა ნახეთ. გიჟი კაცი ესეთ რამს აკეთებს. ესე ქართველიც რაღაცა ჭირს. მე ხსნა თუ მიშა მოშორებაში იყო, მიშიკოს მოშორებაზე. ხომ არ არის ღერთ უკვე 2-3 თვე წამოვიდა. არც მანამდე არ იყო დიდათ იქ რო იყო ეს ერთი წელი რომ მოვიდა. აი რატო პრობლემე პრობლემაზეა მაინც? თან ეხლა ხარისხობრივად ეხლა ხო უფრო ბარახლო ხალხი მოვიდა. აი უფრო ფეხებზე მკიდია. აი ესე იგი მიარღნე, საარღნო ცნობიერება რო აქვს ყველას, აი გუბაზას იმას. ეს რა ხალხი დაჭდა პარლამენტში? ეს აი მედუდუკეებისა და მიარღნეების ის არის ხო? აი ლოყებიც ყველა მასეთ დაიყენა. აი ამან კიდე არ უნდა დაგვაფიქროს რომ არ არის ამაში საქმე. სისტემა კიდე სადებრძოლოთ ამ სისტემას. ხო, მიშა არა, ეხლა გადავიდნენ რა ზეცი. აი ეხლა ვთქვათ ნაცმოძრაობა.
გავყვეთ და ყველა დავიჭიროთ. იგივე არ გააკეთეს, ვთქვათ, კომუნისტების დაჭერას უნდა იწყეს. ამგვარად მოძრაობა სულ ყველა გავიჭიროთ და ამით გამოვარ საქმე? არ გამოვა ამით საქმე, არა. ხო, აი დავიჭირეთ, ხო? დავიჭიროთ ერთი მიშაც გავდენოთ ყველა გავ რა, გაბედა, ხელი შემშლელი ხლა ეგ არის? სისტემა იტყვიან. სად არის ეს სისტემა? რომელი ეს სისტემა? მოვიდა პარლამენტი და გადაწერე ხო თუ ის სისტემას ეძახი კანონებს, მოიშორე ხლა ეს კანონები. რატო არის შორებენ? აი ეს უკვე თვითონაც არის ციან, ხო? და ასე რომ პრობლემა არ არის ერთი ადამიანი ჩამოაგდო იმიდან და არიქა ყველაფერი კარგად იქნება. ესეთი რამე არ არსებობს. საზოგადოება მასეთი რაღაცა არის კიდე მათ. საზოგადოების გარკვეული ფენა არის რაღაცა. მე რელიგია არის ადამიანში სეკულარული ცნობიერება და შეზავებული რელიგიური ცნობიერება. თვით ყველა ადამიანი ამას ატარებს, იმიტომ რომ ჩვენ ესე ვართ მოწყობილი. სხეული და სული. ესე იგი სულს სჭირდება ტრანსცენდენტალური ღირებულებები, სხეულს სჭირდება მიწიერი. ესე ადამიანი მოწყობილი. შესაბამისად აზროვნებაც სეკულარული და კლერიკალური. ეხლა ის უნდა მოძებნოთ ჩვენში რა არის გაბატონებული. როცა პიროვნებაში უფრო გაბატონდება, უფრო მიწიერი, სეკულარული კავშირი წყდება ღმერთთან. მერე თუ გაბატონდა 100%-ით კავშირი ღმერთთან, გავიწყდება სხეული აქ, ამიტომ აქა ვართ და მშერი მოკვდები. აი ამის მონაცვლება ხო აუცილებელია. ამიტომ საქართველოსი ხლა რა ხდება? აი იკვლია ვინმე ცნობიერება, ეს უკვე საკითხები არის ხო ფენომენოლოგიის. რომელიც ქართული ცნობიერება შეიძლება საერთოდ არ არსებობს. არ არის მოდი რა ვთქვათ ერთხელ და სამუდამოდ არაკვავს ინტელიგენტები, რომელიც გონება დამიზნებულია ტრანსცენდენტზე. არაკვავს აი ესეთი რასაც წერს ლენოქსი, გუდინგები. აი ესენი რა თემებზე ლაპარაკობენ? ამ თემებით რატომ არ არის ქართულ იმაში დაკავებული რაღაც გარკვეული ჯგუფი? სულ არის ხორცის რაღაცა ფილოსოფია მანდ. და ფსევდო რელიგიაც კიდე აი ეს რაც შეეხება აი კლერიკალურ იმას. ახლა მაგასაც შეხედო, ეს ხომ ეს ხელოვნურად არის ეგ არანაირი? მან კლერიკალური არაფერი არ არის ადამიანს ხო რა? მან შედიან მხოლოდ იმიტომ რომ რაღაცა გამორჩენას ეძებენ და გადაცემებს ისემიდეს. აი ახალი წელი რატომ არის ისე მან ისე როგორც რელიგია? ახალ აღთქმაში, ან ძველ აღთქმაში თუ მიპოვით თქვენ ადგილს, სადაც წელია გაღმერთებული ან წელს ხდება ყველა, მე ხმას არ მოვიღებ. ან ემთხეოდა ხო დღესასწაულებები და დღესასწაული როგორია მან? სულ დაკავშირებულია ღმერთთან. ცენტრში ღმერთი არის. აი ეს კარვობა, ორმო ის ყველა ყველა დღესასწაული, პასექი, სულ ყველაფერი. ეს ღმერთს უკავშირდება. ცოცხალ ღმერთს, რომელიც ელოდება ისრაელის ერი, რომ ამ ცოდვის გამოსყიდვის მოლოდინშია ერი. ახალ აღთქმაში კიდე პირდაპირ არის მიჩნეული, რომ არ გადაყვეთ ამ დღეებს, შაბათებს, კვირეებს, მთვარის დღეებს. პირდაპირ მოთხრილი ეგა. რატომ არის გაბატონებული საქართველოსში, რომ ახალ წელს მოაქვს ბედნიერება? გაღმერთებული რატო გაქვს შენ ეს? ჩვეულებრივი დღეა ეს. ციკლი ერთი დამთავრდა და იწყება მეორე ციკლი. ნებისმიერი დღე ჩემთვის არის ახალი. ყოველი დღე რო გავახელ, თვალს ახალი დღეა. ეს სისტემა ადამიანმა მოაგვარა ესე, იმიტომ რომ ობიექტურად წლები არ არის. არ არის, იმიტომ რომ მოიხსენება სხვადასხვა წელთაღრიცხვა, ნახე ქრისტემ გაყოშვაზე. ქრისტემდე, ესე იგი, ზემოდან იწყებოდა სამყაროს დაბადებიდან დაიწყო აღრიცხვა. ქრისტემდე და დაბლა ჩამო. მე ქრისტედან 2013-14 წელში შემოვედით. აუცილებლად ეს რაღაც დიდ თარიღი კიდე შეცვლის ამას, იმიტომ რომ ეს რომ ესე არ იყოს, ეხლა ვერ დაიწევი, ცი წარმოიდგინე დედამიწა თუ არის მილიონი წელი, სიტყვაზე ვიძახ მილიონი. არგინათ ეს ციფრზე დაიტანოთ, ხომ აღრიცხო? და ეხლა იქნებათ რა იცი 5 მილიონ რაღაც რაღაცა უნდა შეკუმშვე ესა ხო? ამიტომ ციკლი რაღაც გარკვეულ პერიოდში თავდება, მერე ახალი წყება, რომელიც მიახცევს თქვა 30 საუკუნეს. მერე ისეთი გრანდიოზული რამე მოხდება, რომ ის შეცვლის ყველაფერს. ესე იგი ობიექტურად შევთანხმდეთ, რომ წლები რიცხვები არა, დედამიწა ტრიალებს. ამავე მითხარით სად არის წლები? და ეს გონება ადამიანმა დაყვეს, სისტემაში მოიყვანა. ეს ცნობიერების ფორმებია. დრო სივრცე ღმერთი, დროსა და დროის სივრცის გარშე ღმერთი. იქ სადაც ღმერთია, სადაც ჩვენ ვიქნებით მერე, ჩვენ ვიქნებით დროსა და სივრცის გარშე. აღარ იქნება წლები. არ იქნება ხორციელი რაღაცები, აი სისტემა ჩვენ როგორ დამოკიდებული ხლა გარემოზე, ყველაფერზე ადამიანებზე და ორ სამყაროში ვართ, ჩვენ შიგნით და გარეთ. ჩვენ ძალიან ძლიერი იმით დამოკიდებული ვართ სხვაზეც. საზოგადოება, სახელმწიფო, მეორე ადამიანი. მთლიანად ქართველს გარეთ აქვს გატანილი ყველაფერი. შიგნით ყველაფერი მოკლა მან. და სიტყვით იძახიან სულიერები ვართ, ვინ არის სულიერი? ამიტომ აი ამ საკითხებს როცა ვიხილავთ ჩვენ და აკვირდებით, ჩვენ ახლა სამყაროს ვერ შევცვლით და ვერ საზოგადოებას გამოცვლით მე და თქვენ. მაგრამ გვაფიქრებს ეს ინდივიდუალურ ამბავში. ესე იგი ამოცანა არის განა საზოგადო ჩვენ წინ არსებული საზოგადოების შეცვლა, მაგი არ ძალუც ადამიანს. შეიძლება გავლენა
ვიქონიოთ, მაგრამ ისაც ვიწროვით, მაგალითად, თქვენი ოჯახის დონეზე და გარკვეული რაოდენობის ხალხის დონეზე. მაგრამ შეცვლით, ჩვენ ვერავის ვერ შეცვლით. ერთი რამე შეგვიძლიათ, ჩვენი პიროვნებაში შემოვიტანოთ ის ღირებულები, ავაღორძინოთ და ჩავრთოთ ჩვენი შინაგანი სამყარო ტრანსცენდენტთან. აი შეუძლია ადამიანს. და თუ ამას ადამიანი ამის პროპაგანდას ამ სიტყვის кайგაგებით დაიწყებს, უკვე თვითონ ადამიანია თავისი ბედის გამგებელი. თუ თვითონ არ მოიძულო ადამიანმა მოძებნოს ეს პრობლემები, ჩვენ ყოველთვის გარეთ ვაბრალებთ. აი დღეს საქართველოს უბედურება დავაბრალებთ ნაცმოძრაობას. და შეჩერდა, თქვა, ისტორია იწყება მანდიდან, 9 წელიწადზე. მასი არ არის და დანარჩენი ყველაფერი სანიმუშო ყოფილა თურმე კლასიკური. სულ ყველაფერი ეს არის საბჭოური 60-იანი, 70-იანი, 50-იანი წლები. და აი ეს არის ქართული კლასიკა. არ არის ეს ქართული კლასიკა, ეს არის საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი პერიოდი საბჭოური ცნობიერება, საბჭოური ხელოვნება, ლიტერატურა. აი მას სანიმუშოთ რატოდებ. შეიძლება სანიმუშოთ ეგ იყოს. ხოჭი თორ ნიშნი ადამიანს ნიმუშად არაფერი არ გამოადგება მიწიერი. თორ ერთხელ და სამუდამოდ ჩვენზე ადერი იყო ხალხი, მაშინ ცხოვრება მოწყეს და მოდი და თუ ნიმუშია ის გადმოვიტანოთ მაშინ. ისეა მოწყობილი ადამიანი სანიმუშოთ ჩვენ არაფერი არ გამოგვადგება. თორ ახალ თაობას ახალი მოაქვს, უბრალოდ აუცილებელი და სავალდებულოა ნებისმიერმა თაობამ ტრანსცენდენტთან კავშირი გაარკვიოს. და ღმერთი უნდა იპოვოს და აი ეს რაც ახლა მე წინა საახაწრო იმასე იჭდა ობიექტივზე და იქ მოიყვანეს ტიპი და ცხენის წელი, ცხენი უნდა იმას ახანათ, ცხენი დადგა, დაბოღმილი იყო ის ქალი ვიღაცა. არ გითო რა, ღმერთი აღარაკცამთო, რა ცხენიო, რეებს ლაპარაკობთო. აუ ეტაკნენ, როგორ შენ ახალ შენზე მაგარი მოწმენე მაგრამ ამ ქალს დამიჯერეთო. კი, ხარ მოწმენე, მაგრამ შენი რწმენის ობიექტი არის ცხენი, წლები, დღეები. თუ ცხებს მაგიდაზე ცხენის ის უნდა დადგა რაღაც სათამაშო ცხენი და შაქარი უნდა დაუდო. რეები ბუდიალა, იცი? აი ამ თალია შეხები თუ ხმენს ამას ხალხი და თან ეხლა სანთელიც უჭირავს ხელში. მართმადებელი ეს ქალი, იცით თუ არა? და ამაზე დუმს ეს მართმადებელი ღდელუკა. აი ეს ანგრევს ქვეყანას ეს. მრავალჟამიერით იმას შეხვდეთ, იმან და ამას ისეთი ხმა აქვს, ლოცვა აი მრავალჟამიერთა. აი ეს ყველაფერი არის ოკულტიზმი. რაც ბიბლია ცოცხალი ღმერთის წიგში არის მთლიანად აკრძალული. თან აკრძალული, იცი? თუ ამას გაყვები, ტყავი გაგწერებ, იმიტომ რომ ამის უკან სატანა დგას. ფსევდო რელიგიის პრეზიდენტი არის სატანა. შემოიტანოს ისედაც აგაჯეროს რომ ადამიანს აქვს პოზიტივი, ნეგატივი, აი დღეს ცხენის წელია ეს წელი, ეს წელი ცხენია და მოყვები ხა ცხენის წელი. რა ვინ თქვა ეგ რა ცხენის წელია რა? რა მაიმუნის წელი? რაღაცა ჩინური იმას რატო იღებ? ვიღაცა რეგვენი ჩინელების რაღაცა კალენდრის ის რათმი და საქართველოსში ხო? წარმართ თუ ხალ, ქართული წარმართული ისინი შემოიტანე რათმი და სხვა წარმართული სიმბოლოები. და ეგ საქართველოსში გაბატონებული არ არის? ამას ეკლესია რატო უშვებს? რა გახდა ბოლოს და ბოლოს აგახდა? ამ ახალი წლის ესე შეხვედრა. ეს ხო ღმერთს წყინს რა. ეს ხომ ჩვეულებრივი ციკლი დამთავრდა. ქორონიკონი ქართველებს ჰქონდათ ხო 500 წლიან ქორონიკონი. ყველას აქვს ეგა. და კალენდრები და ისინი სულიცულებოდა იცით. ეხლა აი ხანია ეს ზივართ უკვე ივლისის იმაზე და ვარ გრიგორიანო და ივლისის კალენდრები. ეს სისტემა მოაწესრიგა ღმერთის დახმარებით მოხდა რომ ადამიანს არაერიოს ტვინი და უკვე ეს კალენდარი მსოფლიო გლობალური კალენდარი შემუშავდა. კალენდარში ჩვენ გავერთიანებული ვართ მსოფლიო. ბევრ რაღაცებში ინტეგრირებული ვართ. არავინ არ აღნიშნავს ცალცაკე ქვეყნები თავის კალენდარსა საათებს და იმეებს. არა, ერთიანი ის არის შემუშავებული, რომ აქ ბიზნეს ჩართული ვართ ხოლმე და სწორი არ არის. ხო წარმოიდგინეთ ეს უსებ დაიშალოს და ყველას თავის კალენდრები ქონდეს. ყველას თავისი ახალი წელი ქონდეს. ეს ქაოსი იწევს. ამიტომ ნახეთ მოწესრიგებულია ესა. ხო მერე რა გახდა ერთხელ და სამუდამოდ სამყაროს ორად გაყოფა? და ელემენტარულად აი აღნიშნა იმ ქრისტიანული დღესასწაულისა რომ ისაც ქვია ქრისტეს შობა და აღდგომა გაყოფილი აქაც დასავლეთი და გარკვეული დონის აღმოსავლეთი. რა გახდა ეს? როგორ შეიძლება ადამიანები ცალკე აღნიშნავდნენ ამას მეორენი ცალკე აღნიშნავდნენ? რომელი ამორიდან სწორი? აი რა ახირება ეს რომ ჯერ ახალ წელს ხდება საქართველოსი ძალიან გრანდიოზულად და თან მილაცო ეს შობა ახალ წელს გილოცავ. კი, მაგრამ შობა არ გადაგიხდიათ ჯერ. და რატომ მიაბით ესე? მერე შობა რომ მოდის? ახლა ახალ წელს ხვდებით თქვენ სახელმწიფო დონეზე, რომ ნამდვილად ახალი წელი 10-ლა იწყება. 14 იანვარს, 1 იანვარია? არცად კალენდარში ეგ არ არის. რადგინათ ეს დაკიმასხარობა? რა საჭირო ეს არ არის დრო ამოვიღოთ? ეს ხო წარმართ გაჭედილი არის ჩვენში ეგა. და იმდენად იყო ეს მე რო ვიგონებ ჩემ ბავშვებას, ეს რელიგიის დონეზე იყო, იცი რომ აუცილებლად ფეისეის უნდა შეხვდე მაგიდაზე და ჩამოყვინთო და სახში უნდა შეხვდე, თორე თელი წელი ცუდად იქნება.
აი რა მოგვიტანა მთელს ქართულს? ამ რიტუალს ყველა ასრულებდა, რაც ბავშვობიდან მახსოვს. აი რა აღორძინება მოგვიტანა ამან? ერთადერთი სადაც ეს რიტუალი შემცირდა, საბჭოური სივრცე იყო. სახელმწიფო დონეზე არ იყო. მათ სეკულარულში გადაიტანეს ახალი წელი, რელიგიასთან საქმე აღარ ჰქონდათ და რელიგიას მოწყვიტეს ეს დღესასწაული და ერთ-ერთ დღესასწაულად დააწესეს, როგორიც იყო უამრავი კომუნისტურ სივრცეში. და ნაკლები ხიფათებიც იყო. აი ახლა რელიგიური ჩაფერილობა მიიღო ამან უბრუნდება თან გაზავებული ამ ჩხიბაურ რაღაცეებით, რაღაცა ნეგატივებით, პოზიტივებით, აი რაღაც ანზალაკებით, მრავალჯამიერი თუნა შეხვდეთ, ლოცვა თურმე ამ მრავალჯამიერი ეს ხმებიდან ბოროტი ეშმაკები გაიდევნება. აი ესა თქო ამ ქალმა. ეს განათლებულად ხოთულის თავს ხომ არ იყო კაცო ჭკვა შეშლილი. შესაბამისად წარმართულ რელიგია რო ბატონდება და უბრუნდებით თქო ესე იგი მივდივართ სადაც დავიწყეთ აღვირ ახსენებობა და უზნეობა შემოდის. ეს ხელს უწყობს ეს. აი მაკარ აზმაცე და გავსნი მისნი ვარს რატო ეუბნებენ ქრისტიანობას? ქრისტიანობის თანახმად ეს არის სწორი შეხედულება კოსმოსზე, სამყაროზე, ადამიანზე, როგორც ადამიანი, როგორც ბიოლოგიური არსება, როგორც ფიზიოლოგიური არსება, როგორც სექსუალური არსება, როგორც პოლიტიკური არსება, ამას აქვს სწორი და სწავლობთ ამ კანონებს და რომ მივადგენთ უკვე ეთიკის კანონებს, უკვე ვიცავთ ამას და სიამონებას ვიღებთ სექსოლოგიაშიც და ფიზიოლოგიაშიც და ჭამაშიც. იმიტომ რომ კანონებს ვასრულებთ ქრისტიანულად, ბიოლოგიურს ბედნიერი ვართ, სექსოლოგიურს ბედნიერი ვართ. იქ განსაზღვრული არის რომ ადამიანი სექსუალური არსებაც არის, ესაც ღმერთმაც დააწესა და აქაც სიამოვნება, როცა ეს არის ღმერთიდან განწესებული კანონებში ჩანჯდარი. და როცა ეს მოტეხე და შემომიტანე ცხენისწლები, მჭიბაობა, ზნეობას რა აზრი აქვს? რაც გინდა ქენი? და ხო გაბატონდე საქართველოში? და სადაც ეს ბატონდება? ხო პირდაპირ წერია ბიბლიაში, ხო აი კარგი მაგალითებია, როცა ჩვენ მივადგებით ისეთ ადგილებს ბიბლიაში, სადაც ეს დიდი დოზით არის აღწერილი და განსაკუთრებით იცი თქვენ, როცა ახალ აღთქმაში შედის ისრაელისერი და უკვე დროა რომ მოეწყონ იქა და იპყრობს ქვეყანას ქვეყანაზე და უკვე დაიპყრეს ქვეყანა გაბატონდნენ, აი მერეც არის გადმოცემული რა ხდება მერე. აი მერე იქ ძაღლი პატრონს ვეღარ აცნობს და ყველა იმას აკეთებს, რაც მიაჩნია რომ სწორია. ეგ პირდაპირ წერია. და მერე და მერე რომ ვადევნებთ აყურს ამერის, როგორც მთელი კაცობრიობის სიმბოლო ისრაელია წარმოდგენილი მათ, ძალიან მაღალ დონეზე არის კაცო პარადიგმა ეგა. სანიმუშო თუ არის, სანიმუშო ეგერი არის. სანიმუშო იმ გაგებით კი არა რომ ყველაფერი კარგი არის. ნიმუში ნიშნავს აი იქ ცუდი და კარგი რაც ხდება, მივაქციოთ ყურადღება. ის ვრცელდება მსოფლიოზე. და ქართველს ხალხი აქვს თავისი 2014 წელს, აი ამ დეფექტიანმა ქალმა, რა თქვა. 2014 წელი არის მოსამზადებელი პერიოდი იმისა, რომ 2017 წელს ივერია უნდა გაწყინდეს. საიდან არის ეს? ვინ მიაწოდა ეს? რა ვინ გამოეცხადა? რატო უნდა გაწყინდეს მანამდე ივერია 2017 წელს? იქნებ პირიქით დაიქცეს ეს ივერია. და ეს 2014 მოსამზადებელი არის. აჰა. ა ბატონო. ეს გაცილებით მე პრობლემატურად მიმაჩნია, ვიდრე პროფილში ბოზების დაჭდომა. ეგენი მე გაქრება ავტომატურად ეგენი. აი ეს არის პრობლემა. პრობლემა ამ პრობლემას ვერ ამერხედავს. და ის პრობლემა არის ეს, აქედან გამოდის ის. და თუ ეს გაბატონდება და თუ კი არა გაბატონებულია, ჩვენ ვერ შევცვლით ზოლნოებას, იმიტომ რომ რელიგიური არასწორი ურთიერთობა წარმოშობს ამ მორალურ გაუფასურებას, მორალის დეგრადაციას. მე ანარქიაც შემოდის, პოლიტიკური არეულობაც იწყება და ქვეყანა მიდის იმ დონეზე, რაც გადმოცემულებებში ისრაელის სახით. ქვეყანა შეწყვიტა არსებობა, გაიფანტნენ, ერთად რო იყვნენ და რაღაც გარკვეული 1000 და რაღაც წლების განმავლობაში ისინი გაფანტულები იყვნენ, დღესაც არიან. და მე შეკოწიცდა ისევ. ისევ ღმერთის ნებით. აქ ღმერთის ხეცხვედა და არა ისრაელებს. ღმერთმა თავის სიტყვა შეასრულა, იმიტომ რომ ღმერთი ჩვენ გვაჩვენა ერთ შემთხვევაში რა რეგვენი არის ერი. და შესაბამისად ეს ხომ გითხარით სანიმუშო არის ყველა ერებისთვის, კოლექტივად როგორც ქართული მოსახლეობა, ინდივიდუალურად როგორც მე. მე ასე ვკითხულობ მაგზეს. ეს ხომ მან აკრძალულია. და ეს არ არის ერთი ერისთვის დაწერილი. ეს არის სავალდებულო საყოველთაო კაცობრიობას გამოატანა ღმერთმა და ჩააწერინეს. ასე შეინახეს ეს წიგნი ყველა ენაზეა ნათარგმნი და ყველას უდებს ეგ. მაგრამ ყველა ამით არ სარგებლობს. ამას დაამატეს თავიანთი ეროვნული რაღაცეები, ჭიბაობა ის და ეს ისი აქვს რა, რომ ეს დაურეკა ვიმარ უდაურეკა. არა კაცო, მე შენ ხატიც ამაგ ისაც და სახეში სანთელი მიჭირავს. ცალკელში როგორ ცხენი შენ? როგორ შენ არ გინდა ბედნიერება საქართველოსი? და რაღაცა უნდა ვაღიაროთ კაცო, ეს თუ ვაღიარ. ამის მცდელობა ხო პირველ საუკუნეშიც იყო, რომ ეს სუფთად ქრისტიანობა მიიღება უჭირდათ ებრაელებს. ებრაელები ხო პირველად მოიხსენებათ
ებრაელმა მიიღვეგა ხო პავლემ პირველმა ეგ იღებს მე ებრაელებში არის ეგ და როგორი მძიმე იყო პროცესი როცა იუდაველი შორდება ამ რელიგიურ ტრადიციებს როგორ ეს ხმიან თავზე და რატო დაძნევენ პავლეს დასაჯა არა რომელებმა არამედ ებრაელებმა პირველ სიკვდილს გადარჩა პავლე იერუსალიმში თავისი დისწული რომ გებულობს ამ ამბავს და პავლეს ეუნა დისწული და მერე და გაყავთ მიყავთ ეგა მაგრამ ბოლოს უკვე ახლა ბოლოს მეორეთაც რო დაიჭირეს პავლე პირველი დაჭერა იცით თქვენი თავდება საქმე მოციქულ და იქ შინაურ პატიმრობაშია დაქერეულ ბინაში ხალხი მიდის ეს ფაქტიურად ეს არაფერი არ არის მაგრამ მეორეთ კიდე რო დაიჭირეს იმას მე აი იძახის ერთ-ერთ წელში რომ უკვე ემზადება სიკვდილისათვის იცით რომ ის აღარ გამოვიქიდან ეს ის პერიოდია როცა ნერონმა მოუბშტინა და ყველაფერი ჩამოკიდა ქრისტიანებს და ბუნებრივია ასე გაგიჟებული ეს ხალხი ამ ქრისტიანებს დაერივნენ და მათ რიცხვში ყვნენ ებრაელებიც რომლებიც ძმებს ქრისტიანებს ხოცავდნენ იმიტომ რომ ამე მაგიქვეს რომ ეს მე ჩემყოფიერებას ემუქრებოდა ფაქტიურად სატანა აკეთებს ამას ხო აი ესე დადო პავლემ თავი რწმენისათვის და იქ ბოლოს რო დაიჭირეს ბოლო დაჭერა უკვე რომში მას თავი მოკვეთეს მერე სადღაც იქნებოდა 70 წლის ეგ ხომ 10-ია დაბდებული თუ შეიძლება ასე ითქვას რაც მე მაქვს საკითხული იქიდან ლაპარაკობდა რაც მიმობნეული არის წერილებში იქ თუ კარგად ჩაუკვირდებით ნახავთ იქ ბევრი ინფორმაცია მოცემული პირდაპირ წერს ციხიდან აციხეშია ხო მე იმ ციხიდან გამოვა გარეთ გასაგებია მაგრამ მეორე დაჭერა მისი დამთავრდა საბედის წეროთ დღეს ჩვენამდე ღმერთის წყალობით მოღწეული ეს ამბავი და ამ ამბავს ავცელებს ქრისტიანები რა ამბავი ეს კეთილი ამბავი კეთილი ხარება სიხარული სიხარულთან არის სახარება ევანგელია ბერძნული იგივე ხარება ახალი ამბავი ახალი ცნობა და ახალი ცნობა რომ მოდის არ მოგიხაროთ ეს ახალი წელი გიხარიათ ხალხო მაგრამ ახალი ამბავი არ გიხარიათ ახალ წელს კი არ ულოცავდა პავლე ყველას იქ რა ვიცი დადიოდა ყოველ წელს მაგრამ არსად პავლეს ახალი წელი არ ესვარ მიულოცია არავისთვის ე ჩაულებრივი წლები შაბათები კი პირიქით იცავდნენ წლებს შაბათებს გამწარებულად ებრაელები და სწორედ ამას ეუბნება ტიმოთეს წერილშიც ადამრიგებულ წერილი როა იქ არსად მე ვერ ვნახე რომ აინტერესებდა ეგ თემა კაცო ის რაც გავრცელებულია თუ ჭეშმარიტია მე იმას არ ვასრულებ ჩემი პრობლემა დგება როგორც პიროვნების ამიტომ ეგ საკითხი მე გამოწვლილად შევისწავლე და ჩემთვის აი ესეთი გრანდიოზული რელიგიური მნიშვნელობა ამ დღეებს არ აქვს, ამას აქვს სეკულარული მნიშვნელობა და ჩვეულებრივად შემიძლია ნებისმიერ დღეს შემიძლია მე ადამიანებს დაუძახო და ღვინო დავლიო. რაღამ ადამიანს ამ დღეს. ამას არ მიონიჭებ რელიგიურს, უფრო მეტი. ესე რელიგიურ მნიშვნელობას შობასაც არ ვანიჭებ მე. თუ დაგავიწყდე და დებილი ხარ, ხო, როგორც ახსოვს დედას შვილის დაბადების დღე და ბედნიერი რატო ახსოვს? ეს ძლიერი მოვლენა იყო მის ცნობიერებაში და მე მაგას თავიდან ვერ ამოიღებ, ახსოვს ეგა და უხდის ყოველ წელიწადს. წლები ემატება. ახლა იესო ქრისტეს შობაზე წლები არ ემატება. ეს უკვდავი შემოვიდა აი ამ დროულ სივრცეში და უკვდავად დარჩა ბოლომდე იგი. ის არ მომკვდარა. ეს სიმბოლური აქტი ჩატარდა. აღსდგა და ეს იმიტომ გაკეთდა რომ მასში რწმენით ჩვენ გარდაცვლილები აღსდგეთ. თუ მასში რწმენით არ გარდავიცვალე მე არ აღსდგები ღმერთთან. და ამას არ ჭირდება ფილოსოფია. ამას ჭირდება რწმენა, როგორც რწმენა გაქვს თქვენი შვილი რომ დაიბადა. ხო გაქვს რწმენა? არაფერი მეცნიერული გამოკვლევები არ გჭირდებათ. აი ეს რწმენა არის სწორედ ყოველ წელიწადს გახსენება. თუ დაგავიწყდა, იცით ვინ დაიბადა? ვინ განსაზღვრავს შენ წელს თელ და იმ ჩემს ცხოვრებას? აი უკვდავი ღმერთი, რომელიც შემოვიდა შენთვის. მან თავი დაიმცირა. ამიტომ შობას თუ მიანიჭებთ კიდე ისევ რიტუალურ, რელიგიურ წარმართულ ფორმას არაფერი აზრიერ აქვს ამას. დღეს სოფლიოში ეგ არის. სახელმწიფო ამას კომერციული თვალსაზრისით უყურებს. ჩაბმულია ბიზნესი, ყველაფერი იყიდება ამ დროს. ეს არის საშინელება და უკვე ისე გაიძულებენ, რომ გაცვლა გამოცვლა ახალი წლის მაგივრად აქ ეს არის. აქ შობა არის. ახალი წელი რაც მანდარი. ხო, როგორც მანდ ისე აქ ამას მე გავაკრიტიკებ. აქ შობას ის მნიშვნელობა აქვს, რაც თქვენთან ახალ წელს. მანდ შობას რა წარმართულ ოკულტისტური მნიშვნელობა აქვს. შეიყრებიან ეკლესიაში, გააჭვარტლავენ იმებს და თაყვანდება ხალხი და თან ბედნიერები არიან, რომ უკვე იძულებითი მარხვას წესები, რომელიც გულწრფელი მემარხულია, ის არ ჭამს და შეიძლება მშერიცხდებოდეს. თუმცა უკვე ესეც ისეთი კომიკური სიტუაცია არის უკვე საქართველოს ისეთ კომიკურ სიტუაციაში, ყველაფერი იჭმება უკვე მათ და არქვეს სიტყვა სამარხულო. და საერთოდ მათ მოშტენას მაღალ დონეზე აქვს ადგილი.
ბოლო განცხადებაში იოლაშვილს, ეს რა ვიცი, ეს ჭკუა გადასული კაცის ის იყო, რომ ივანე ჯავახიშვილის ხუტომეული რამკურთხია და შეგიძლიათ იყიდო და წაიკითხოთ ესა, მოუწოდა ხალხს. ეს რეკლამაა უკვე. ამას არ მოუწოდებია ქრისტიანული წმენის შესწავლა და თელია ის ხალი რო გაბრაზდა და ამიჯერა თქვენზე მაგარი მოწმენი მოარ. მე ეჭვს არ მეპარება რომ ის მოწმენია. მაგრამ შენი წმენის ობიექტი არ არის ის, რაც შენი წმენის ობიექტია. წმენაში კი არ გედავები მე შენ. რაც გწამს, აი იმას ნუმახვებ თავზე. ის არ არის წვერი, იმიტომ რომ ჩემი წმენის ობიექტი სხვა რამეა. და ჩემი წმენის ობიექტი ობიექტი არა, სუბიექტია. პიროვნებაა. შენი წმენის ობიექტი მართლა ობიექტია, მკვდარია და აქტიური შენახარ მან. ის პასიურია. წარმართობაში აქტიურობს მორწმუნე და პასიური არის მისი ღმერთი და ბუნებრივიც არის. რას ემთ აყვანს? ზანზალაკები, ცხენი, შენახარ აქტიური ქრისტიანობაში. აქ ღმერთი აქტიურობს 100%-ით და ჩართული არის ამ ღმერთის აქტიურობაში მორწმუნე ქრისტიანი. ეს აქტიურობას იმას აქვს ადგილი და თავაზობს რაში უნდა იაქტიურო. რაში უნდა იაქტიურო? სიყვარულში, მოყვასისა, ქველმოქმედებაში, საქმეში. რასაც აკეთებ, გამოადგე ქვეყანას, გამოადგე ადამიანებს ირგვლივ. ამიტომ იქ ჩვენი ქრისტიანული ღმერთი ძალიან აქტიური არის. და მიმართვა ლოცვით ამასთან უფრო უპრიანია, ვიდრე შენ ლოცულობ რაღაცა გიორგიზე, ლოცულობ ვიღაცა ნიკოლოზზე, მერე ცხენზე, თელი ეშხებით, თავში ამას აქ აჯებს სანდალი. გაუბატონდა არა იესო, არამედ სატანა. იმიტომ რომ იცით რომ მკვდარი ღმერთის პრეზიდენტი ეს არის ცოცხალი არსება, ღმერთს დაშორებული, თავარი ანგელოზი რო იყო ადრე, რომელსაც სატანა ეწოდება. აისგანაგებს, არ შემოგთავაზებს რა, არ გაგიშვებს ღმერთისკენ. აურებს ყველაფერს, დაგაჯერებს რომ მართლმადიდებელი ხარ, ქრისტეს აღწამს, ქრისტესაც იცნობ და ამავე დროს უფრო მეტად აგერბატონო ცხენი. აი ეს არეულობა შეიძლება ქრისტე შეიძლება რამე შეაურიოთ. პირველ საუკუნეში ამას აკეთებდნენ. ვინც პროზელიტი გახდა ეს იუდაველი, მაინც დაიტოვა ეს წინდაცვეთა რაღაცა და მაგაზეთ ისიც საქმე მოციკულტაში რა ამბავია და რა ხდება და პავლე რას აკეთებს. სრულიად ვიზიარებ მე ამას. სრულიად. და ქართველებმა ხომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დავჯდეთ რა მოგვიტანა ჩვენ მართლმადიდებლობა. მართლმადიდებლობამ რწმენამ, რომელიც არის არაცოცხალი ღმერთის თაყვანის ემა და ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა ჩემი. არამედ სატანამ ისე დაგვიმახიჯა, დაგვიტოვა ვითომ ღმერთთან ვართ, მაგრამ მთლიანად ჩვენ მთლიანად ჩავბარდით სატანას. ამისი შედეგები გადახედეთ საქართველოს მოსახლეობას, მოყევით რაც მართლმადიდებლობა არსებობს და აგრეთ დემოგრაფიული სტატისტიკოსების ძიჯდენიკა და ჩემზე რაც ვიცოდი მე იმაზე უფრო უარესი ციფრი მითხრეს. ო 1800 წელს ხდება საქართველოს მოსახლეობა 250000 კაცით. მე ვიცოდი 400-600000. აი, აბატონო. და მერე მატებას იწყებს, როცა რუსეთის იმპერიაში შედის, თანდათანობით და განსაკუთრებით საბჭო ურიმაში უკვე დაარტყა და 3 მილიონი და 5 მილიონი 600 ვიყავით 80-იან წლებამდე. იმის მერე კლებაცავით. ეხლა 3 მილიონი 400 შეიძლება ვიყოთ. და თან გაფანტული. კაცო, ამაზე მეტი მაგალითები არსებობს. რა მოგვიტანა ჩვენ წმენის ასეთმა აღიარებ. გადავხედოთ ისრაელში ბიბლიას. რა მოუტანა ისრაელის სერს? როდის არიან გამრავლებული და როდის მცირდებიან. იქ არის აღწერილი რიცხვებიც, რამდენი მილიონი გამოდის ეგვიპტეს ტყვეობიდან. მერე რა მოსდით თანდათან. და რა არის ამის მიზეზი? ამ ყველაფერ ამას წინ უსწრებს არასწორი ურთიერთობა ღმერთთან. განსაკუთრებით ერთი, აი ეს ერთი, რომ გაიყო ეს ორი, ძმა ორად, ჩრდილოეთი და სამხრეთი, ჩრდილოეთი საერთოდ გაქრა. кайფანტა და სანამ არ აღსგებ ეს ღმერთი გააკეთე მანამდე ვერ გავიგებ ესენი სადარიან დაკარგული შტო არის ეგ кайფანტენ ხომ 722 წელს ისინი არ ამსდგარან აი აქითა მხარე აღორძინა ღმერთმა რატომ იმიტომ რომ აი აქ შენარჩუნდა მაინც თაობებში ღმერთთან ურთიერთობა იქით საერთოდ ვარი უთხრეს თუმცა თელი ეშხებითაც ლოცულობდნენ უამრავი არეულობა ქონდა, წაიღეს კიდობა ყველაფერი. და იერუსალიმში რო არ ჩასულიყო კაც, დაამხეს რაღაც რაღაცეები და ააშენეს სიმაღლეები, რაც აკრძალული იყო და დაყვანისება იქაც დაიწყო. იქ რელიგიური პიროვნებები იყო. არავინ არ თქვას რომ იქ ათეიზმი და კომუნისტობა იყო. იქ იყო მაგარი დონის წარმართობა, რელიგიური ქურუმები და მაგარი შეჯიბრი იყო. მე მეტაციგნებში ამას გადმოცემს, რა პრობლემების წინაშე არის ილია, ვისაჯიბრება. ასე რომ რწმენა ბატონო, ყველა საქმეს, მაგრამ შენ ის მე სუბიექტი ვინ არის?
მერე შენ მეუნე მილოცეო. თუ არ გავარკვიე, ვისთანა გაქვს ურთიერთობა? რა ლოცვა იქნება? რა რა? აქტიური ხარ შენ. და როცა რელიგიური აი ეს სიბწყეზე გადადის ეს ურთიერთობა და რელიგიის უკან დგას ადამიანის მიერ წარმოდგენილი ღმერთი და იმიტომ რომ მე რასაც მინდა იმას გავაკეთებ და შენ უნდა იყოს ჩემს სამსახურში. ესე დღეს საქართველოსში რასაც უნდა იმას აკეთებს ქართველი ზნეობრივად და ღმერთი აყავს სამსახურში. ვერ დააჯერებთ ამას რომ ესენი ურწმუნოები არიან. მთელ ქვეყანა კი ინგრევა. აი არასოდეს არ შევიცვლი ჩემ აზრს რა. სანამ პრინციპული თუ ესე გაგძელდა ქვეყანა აღარ იარსებებს. არ იარსებებს, იმიტომ ჩვენ პატარა ერი ვართ. იმიტომ ამის ნათელი დადასტურება ბიბლია ჩემთვის. არანაირი გაბრწყინება საქართველოს აღარ ელოდება. ამან უნდა შეცვალოს რა. აი არა ამის მართლობიც კი არ არის. მართლმადიდებლობა არ გააჭაჭანებს არ იმ ქალსაც იმიტომ დაესხნენ რომ ბიბლიური რაღაცები თქვა. იმ კაცსაც რომ გამოხტებოდა ბიბლია მიჭირავს ხეშა აიმავე წუთში დაესხმებიან თავზე. თან მორწმუნეები. იმათ მორწმუნეები ესხმის, იცი თუ არა. აბა ათეისტები არა? აი აღარ ჩვენი საშინელება ხო? იმიტომ რომ გაბატონდა მანდ საშინელი, აი წარმართული არეული ვითომ ქრისტიანული ისენიც. ვითომ ქრისტიანობამ ქართველი ერთ რადღეში ჩააყენა მთელი საქართველოს ისტორია ეგ არის. ამის პარალელები ბიბლია. ვითომ რო ღმერთთან იყო ისრაელი, მტერი არ გამოლევია. როცა უკვე ღმერთთან ქონდა ისა სიმშვიდე იყო. ყველაზე კარგი წიგნი ბიბლიაში მსაჯულები არის. გადახედეთ. რა ხდება მსაჯულებში? ხელიდან ხელში გადადის ტყვეობა. მეორე განთავ, როდის ხდება ტყვეობიდან განთავისუფლება, როდის ვარდება ერი ტყვეობაში? რისთვის არის დაწერილი კაცო ესა? ქართველისთვის, სომეხისთვის, თათა, ინგლისი, ყველასთვის დაწერილია. და რომ შენ ეს ღობე გააკეთე, იქიდან რაღაცები გადმოიღე, განდევნე ებრაელებს, ესროლები, რაღაცა და არა ეს ებრაელები არიან, დაამატე შენი სისულელეები. ეგ აღარ ეკმარია, ახლა აღმოსავლურ ჩინუ რაღაცები ჩეტენ ეგა. ეს კომერცია უკვე. მე კიდე ერთ რამეზე შევთანხმდოთ. ქრისტიანული რწმენა, ეს არის ურთიერთობა ცოცხალ ღმერთისა და ცოცხალ ადამიანთან. ორი ცოცხალი ურთიერთობს. მანამდე მკვდარი იყო ადამიანი. ქრისტიანი გაცოცხლდა, ქრისტე ცოცხალია. აი ეს ორივე ყვავის ქვეყანა. ციხე კომფორტაბელური ხდება. ხო, სიხარულია ბედნიერება არის. თუ ეს უკვე გადადის იმ იმაში რომ მორწმუნე ეგრეთ წოდებული მორწმუნე, რომელიც მკვდარი არის, აი მკვდარია ხო, ახლა ცოცხალს დაშორებული ის მკვდარი არის. შენ ილუზია გაქვს იმისა რომ ცოცხალი ხარ და რწმენის გარეშე ადამიანს უჭირს ცხოვრება. იგონებს თავის შესაბამის, თავისი ინტელექტის დონეს ღმერთი ჭირდება, თავისი რწმენის შესადარი ღმერთი ჭირდება. არანაირად აღმატებული. და ილუზიაში ხარ რომ თითქოს შენ ბლაგოში ზიხარ, კეთილ დღეობაში. მთელი საქართველოს ისტორია ეს რა არის? საერთოდ ჩვენ ფიზიკურად კი ნაღამ გამნადგურდით. ხუმრობთ ხალხს, ნუ 250,000 კაცი. მთელი საქართველოს მოსახლეობა. რომელიც იყო სადღაც რომ მოვიდივარ თუ სადღაც ხო ხარ დიდი არა? როგორც აი ეს იწრეტებოდა ისრაელის ერი. რა პატარა იყო ქრისტეს დროს ისრაელის ერი. ტერიტორიითაც დაპყრობილია, დაჩაჩანაკებულია და კაციშვილი ყურად არიღებს ისურას ლაპარაკობს. იესოს მერე საერთოდ ერთმანეთი შეჭამეს. იმიტომ რომ თვითმიზანი კი არ იყო გენეტიკურად კი არ გაუნადგურებიათ იმის გამო რომ ებრაელი ხარ, რომაელები მაინც სეკულარები იყვნენ და არცელებდნენ წესებს და კანონებს და მიწაზე ცხოვრება კეისრის სამეფოზე უფრო ზრუნავდნენ კიდე და ატყავდათ ღმერთები წარმართული და ცოცხალ იმპერატორებს აღმერთებდნენ რომ აუჯანყდნენ ამას და ხელახლა კიდე მოვიდნენ ზვიადისტები იმ პერიოდში იქ და კოსტავისტები აი მოვიდა ტიტე და მიწასთან გაასწორა ეგა ჩვენც ახლა ღმერთმა არ დართვისა თორე ხომ მოვიდნენ მოგვადგნენ ჩვენ 9 აპრილს მოგვადგნენ ეს იყო ღმერთისა და ევროპისა და მსოფლიოს დამსახურება რომ ამ ტექნიკის მეშვეობით ამ ხოცვაჟილეთას თვალყურს ადევნებდა მსოფლიო და არ მოხცემდნენ ამის უფლებას. აბა არ ყოფილიყო ტექნიკა. ყოფილიყო მე-17 საუკუნე, მე-18 საუკუნე სიტყვაზე ვიძახი. მიწასთან გაგვასწორებდა რუსები. და რატო დაიხია უკან 2008-ში რუსებმა ტანკებით რომ მოდიოდნენ უკვე მცხეთას და თბილისს მოადგნენ გდანს. მთელი მსოფლიო უყურებდა ამას. აი რა არის ტექნიკა. აბა არ ყოფილიყო ეს ტექნიკა. ისე გადაგივლიდნენ. არ გადაგვიარე ეს 50-ში. მიწასთან გაასწორეს ქართველები სტალინის იმასთან პანტაპუნტით. იცით რამდენი ხალხი დაიხოცა? რა მოხდა საქართველოსში მაშინაც? იმიტომ რომ მათ ურთიერთობა არ აქვს ცოცხალ ღმერთთან და იქიდან არ მოდის ეს სიგნალები. ცოცხალი გეუნება რო რასაც შენაკეთებ ეს სწორი არ არის. ამიტომ არის ყოველთვის მანდ გამოიკიდებიან ისეთ ადამიანს,
ვინც მიუთითებს აი ცოცხალ ღმერთისკენ. სატანა მაგრად არის მანდ გაბატონებული და ის რაც დაწყებული იყო და რაღაც პერიოდი და ჩვენ ბიბლიაში ვიცით ანალოგიური ნინევია, გახსოვთ ნინევის ამბები და შანსებიც იძლევა. აუ უფრო მეც გეტყვით, სოდომ გომორის შანსებიც მისცა ღმერთმა აბრაამის მეშვეობით, მაგრამ ვერ გაიგვეს. შეიძლება და იმ ქვეყანის გადარჩენაც. როცა არიღებ ღმერთს, უნდა დაიქცეს ქვეყანა. ნინევიამ, როგორც კი იონამ იქადაგა, 120 წელი იყო ნორმალურად ქვეყანა. მაგრამ ისე მოვიდა თაობა და აურიეს. და აღიგავა პირისაგან მიწისა ნინევიაც. ეს მაგალითები ჩაწერილი ისთვის არის კაცო. ეს საქართველო რა გახდა ასეთი? არა, იმათ რა არ ყავდათ ღმერთები იქა. ისრაელმა როცა უკვე გაკერპება დაიწყო ცოცხალი ღმერთის რიტუალებისა. ხო და ცოცხალი ღმერთის რიტუალი არის ცოცხალზე მინიშნება. ახსოვთ გააღმერთესმა სპილენძის ჯვარი, მერე დაარიხინებდნენ ამ კიდობანს, კიდობანით გადიოდნენ, რამე გაკეთდა? აი ეს მაგალითები რატო არის ჩაწერილი? ამის კულტივირება მიდის, ამის სწავლა მიდის. და ჩვენში უნდა შემოვიდეს სინათლე. და ახლა ეგივე ხა თოფობანა იქ ეჭო თოფებით შეხვდნენ, რა გრიალი იყო ეს, ხო იცით, აი ცროლა რაღაც ეს, თუ წარმართულია ესა. ეს სიმბოლოები წარმართულია. და კაცისშვილი, აი საწყენია რომ ეკლესია, რომელიც უნდა ემსახურებოდეს ჭეშმარიტებას, შეტანას საზოგადოებაში, ამას ხელს უწყობს. იმიტომ რომ კომერცია, კომერცია არის მათ. წარმართული რელიგია ყოველთვის კომერციის სამსახურშია. ცოცხალი ღმერთთან ურთიერთობა ისეთ ცოდნას გადელებს, რომ აუცილებლების გარდა არაფერს აღარ გთავაზობ და სურვილიც აღარ აქვს. რუსეთიც ასევე. რუსეთანაც ახალ წელს იგივე დანიშნულება აქვს, როგორც საქართველოში, რომ აუცილებლად აი უნდა შეხვდე. თუ არ შეხვდი, რაღაცა შიში იწება, ვაიმე, ცუდაწავა ჩემი ცხოვრება. სახში უნდა შეხვდე, სადღაც უნდა შეხვდე. მეკვლე პირველი იანვარს ვიღაცა უნდა მოვიდეს, ვისაც აი ვიღაცა იტყვის, არ მწამსა. რანაირად ჩართული ხარ მან და შენ ამას რით უპირისპირდები? თხეგრძელობები რაღაცა უაზრო. იცოცხლე დიდხანს, რამდენიმე ვიცოცხლოთ რა. ამიტომ ამ სიტყვებსაც ხო უნდა, რომელიც იცოცხლეს კაცო, ქრისტეს გარეშე რა უნდა იცოცხლოს ამ კაცმა? და ყოველი წელი ჩვენ გვაახლოვებს ენტროპია, ხო? ყოველი წელი ეს არის ჩვენი უჯრედების გაცვეთა, ორგანოების. და არასოდეს წელი ჩვენ არ გვაახალგაზრდავებს. ჩვენი წელი ყოველთვის არის სევდისა, ყოველი წელი ეს არის სიბერის მოახლოება, სიკვდილთან ახლოს მისვლა. ერთი წლით ჩვენ ახლა დაუახლოვდეთ სიკვდილს, რომლის თარიღი ჩვენ არ ვიცით. აი ამას შეიძლება ასე სიხარულით შეხვდე? და რატო ხვდები ახლა მე ქრისტეს სიხარულით? იმიტომ რომ მე გადარჩენილი ვარ. და დარჩენილი წლები უნდა ყურადღების ცენტრში ქონდეს, რომ არ დაშორდე ამ ჭეშმარიტებას. და სახიფათობა არის. ერთ დღეს შეიძლება მიიღო ქრისტიანობა და ისე გაერთო წლის განმავლობაში, რომ დაშორდე მას. ბევრი დაშორებულა მას იესო ქრისტეს ბევრი მოშორდა და მეექვსე თავი გადმოგცემს იოანე მახარებელი. და მარტო მიმოიხედა და მარტო ის 12 კაცი ყავდა იქა, ხო? დანარჩენები წავიდნენ, ძიმე ის არის, ვერ გავიგებთ ამას, აურდაურიეს. ვერ გაიგეს ეს კაცი რას ლაპარაკობდა, ხო? კაცი ჭამებათ მონათლე, სისხლის დალევა ეგონათ, ხორცის ჭამა, ჩემი ხორცი ჭამეთ. ვერაფერი ვერ გაიგეს მათ. ღმერთის ლექსიკონი ამათ ვერ გაიგეს. როცა გაჯერებული არის წარმართული ცნობიერება, ყოველთვის გაჯერებული იქნება წარმართული ლექსიკონით და ცოცხალ ადამიანს ვერ გაიგებს რა ლაპარაკობს. ხორცის ჭამაზე მან არ არის ლაპარაკი. და ხალხი თუ დაძლევდა იმას, იმიტომ დაძლევდა რომ შეერი ხატაკი ხალხი ამან გამოყვება. და ეს გამოყვება თვითმიზანი კი არ იყოს, უბრალოდ სასწაული ქმედება, რომ დაგაჯერო რომ მე ღმერთი ვარ. ამ პირველი საუკუნის ყველა მოციქული და მოწაფეები აღჭურვილი იყო ამით, ისინი ვერ გააფრთხილებდნენ ისე ამას რა. აი არ შეიძლება მაგალითად, აი ასეთი წერილი არის ბიბლიაში. ძალიან პატარა წერილი და ძალიან საინტერესო, ფილიმონის მიმართ წერილი. ძალიან კარგი ისტორია აქვს, ჯერ ერთი აქვს და საყვარელი წერილია, ხო, მონათლებელური საზოგადოება, ფილიმონი ეტყობა, გაქრისტიანებულია, ძალიან მაგარი შეძლების პიროვნება, შეძლებული ოჯახიდან არის. არ ვიცით რა ვითარებავში და როგორ, მაგრამ პავლემ ეს კაცი მოაქცია და ქრისტეში ძმა არის ფილიმონი. ფილიმონი მონათლებელია ამავე დროს. აი ამ ფილიმონს გაექცა მონა, ონისიმოსი. გაექცა და რაღაც მანქანებით, არ ვიცით როგორ, გადაიკვეთა ისა პავლესთან და პავლემ ციხეში მოხვდა ეტყობა ქურდობით, გაიტაცა ქონებაც ამან და მოგეხსენებათ მონათლებელებში პოლიცია დაძლევდა სუყელას, წყავსაძვრობდა ეგიცით. აი პავლესთან მოხვედრილი ონისიმოსი ქრისტეს იღებს. ეხლა რა დარწმუნებული უნდა იყოს პავლე, რომ ეს კაცი მართლა შეიცვალა რა? აგზავნის წერილს ფილიმონთან და იმ წერილში ეუბნება იმას, რომ თუ ჩვენ ძმები ვართ, თუ კი ვართ ძმები, ასევე ეს უკვე ძმათ უნდა მიიღო. თუ უსარგებლო იყო ის, უკვე სარგებლიანად იქცეს პიროვნებაო. და რაც დანაკლისია, აი მე მოგცემ. ნახეთ რა
საინტერესო წერილია ეგა. მე ამ წერილმა ერთი იმით გავამახვილა ყურადღება. მართლა გამოიცვალა, როგორ შეიძლება მონა შემდეგ ქურდითან რაღაცა აგიტაცია პროპაგანდით გამოიცვალოს. აი აქ მოხდა სასწაული. ონისიმოსის გულში აი შევიდა სულიწმიდა. და იმან გამოცვალა ეს, გააცოცხლა, გაცოცხლებული. ონისიმოსი უკვე აკონტროლებს თავის ყველაფერს. და 100%-ით დარწმუნებული ვარ, რომ ის რო წავიდა იქ, მართლაც სარგებლიანი მონა იყო და იმ წერილში კიდე ის იყო, რომ მითითება, რომ თუ იგზნოთ მას ის გაანთავისუფლდა, იცით რომ მონათლობელ ქვეყანაში პატრონი თუ გაანთავისუფლდა მონას ის თავისუფლების იმაში გადადიოდა. ასე რომ ონისიმოსი ფიზიკურადაც კი განთავისუფლებული იქნებოდა. წერილი მათ თავდება, ხომ? დღეს აგიტაცია პროპაგანდით ვინმე გამოსწორებულა? ალბათ მართმადებელია ეს უყველა. არაფერი ძრა არ არის, არავინ არ ფიქრობს ამაზე. და თქვა თუ გგონიათ რომ ჰუმანიზმა გამოცვალა ონისიმოსი, პავლემ ლექციები ჩაუტარა ეთიკაში, ეს არ შეიძლება, წადი და წადი მონათ. შეიძლება ჰუმანურ ადამიანს უთხრათ ისევ ბატონს მონათ დაუბრუნდეთ, გაგა იმას არც მოუსმენთ. აი ამას წინ უსწრებდა პავლესთან ურთიერთობა, როგორც სასწაულ მოქმედ პიროვნებასთან, ვითარცა ღმერთთან ყოფი კაცი და ამ პიროვნებაში შევიდა სულიწმიდა. ეს სასწაული ქონდა მას. და ონისიმოსმა უკვე თვითონ დაინახა თავისი უზნეობა და თავისი უარგისობა. და ასე გახდა იგი სარგებლიანი მონა. ყველა ერთად აღებული ქრისტეს მონები იყვნენ. დღეს ეხლა ჩიჩიმ პიპინით არავინ არ იცვლება. არავინ. სიტყვაზე ენდო ტიპს არც ფიქროთ რომ გამოიცვალოს. დაკბირდება ადამიანი მაინც არ შეასრულებს. მღვდელთან წარამარა რა დარბის ტიპი. ვერ ასრულებს იმას რა დავალებებს მას მღვდელმამიც. ჩაიჭრა, აი ისევ მიواردება და ელემენტალურად რაღაც ეს ურთიერთობა ესეთი მისტიურ ოკულტისტურ ხასიათს იღებს, რა კი გამღვდელთან ვარ, ესე იგი რაღაცა მიშველება. და არაფერი მოწმუნეს გულში და ტვინში არ იცვლება. აი არაფერი. ის არ არის ახალი ადამიანი, ძველია. ამიტომ აი ეს ახალი წლის აი ესეთი შემოსვლას შიოლაშვილის რო ხელს უწყობს, ეკლესიაც ხელს უწყობს. ეხლა გრანდიოზული შეხვედრისთვის ემზადებიან. ეს არის ამათი მართმადებლების შობა, ამათ ცალკე შობა აქვს და სწორია. ესენი აღნიშნავენ სატანის დაბადების დღესაც. ამათი შობა არის სატანის აღიარება. ესენი ამას წერენ თაყვანს, თორე 25 დეკემბერი გავიდა უკვე. ცნობილი ფაქტია, მოსახლეობის დედამიწის 70%-მა უკვე აღნიშნეს დღე. ზოგმა კომერციული თვალსაზრისით, ზოგმა სულიერ თვალსაზრისით. მაგრამ აღინიშნა. დარჩა მარტო რუსეთი, საქართველოს სერბეთი. მომართმადიდებლო ასკოლკები სოფლიოში როა გაფანტული. ამერიკაში იქნება მომართმადიდებლობა ქართველი, შეეხეთება ისეც, პურსჭამს, გასკდება, გაგჯება და იმიტომ არიან ბედნიერები ისე. ისტორიულად რო გადახედავთ ამას, რა ვიცი, პირადად მე ხარ მარწმენა მაქ იმისა, რომელიც ამ მარწმენის შერყევა შეუძლია მხოლოდ იესო ქრისტეს, სხვა ვერ ამერ შემიყევს. ადამიანი ამას ვერ შეარყევს, რომ ჩვენ საქართველოს არაფერი კარგი არ მოუტანა ამ ფსევდო ქრისტიანობამ. პირიქით, ჩვენ სულ სისხლის ღურების ისტორია ჩვენი და შეგადაჭი გვაჩერებდა ღმერთი. აი დაიყვანა ეს 250,000 კაცზე. ეს არის თელ ქუთაისის მოსახლეობა უფრო მეტია დღეს. და კომუნისტურ სივრცეში უკვე ფსევდო რელიგიას რო ვარი უთხრეს, გამრავლება დაიწყო ქართველმა ერმა. და აიხლა ვარი უთხარით ათეიზმს, ვარი უთხარით კომუნისტებს და დაუბრუნდით წარმართულ რელიგიურ ღმერთებს. და აი ეს ბოლო 20 წელიწადია ძალიან ცუდად მიდის, როგორც პოლიტიკურად, ვერ მომაწესრიგეთ პოლიტიკურად ქვეყანა, ვერც ეკონომიკურად, ვერც მორალურად. არეულია ყველა ოჯახი ფაქტიურად. ეს არის სასუსტადგმებული ღრეობა არის უფრო. ეს არ არის გადაჭარბებული ნათქვამი, კაცო. არ არის ეს ჩემი ნათქვამი, ჩემი ახირება, ჩემი რაღაცა სექტანტური შეხედულება ამ საკითხზე არის და ჩემი სამრეკლოდან არ ვრეკავ. ეს არის ჭეშმარიტება საყოველთაო დადებული ღმერთისა. ჩაიხედეთ, ნახეთ. და არანაირად ივერიის გაბწყინება 2017 წელს ამ რეგვენმა, ეს სხვა სიტყვა არ მაქვს რა. საიდან აიღო ამ რეგვენმა რასაშინელება, ცო ქალი, გარეგვენებული ქალი გველაპარაკება? რაღაცა იდროვა ეხლა იმეები და სპეკულიანტობს. ამას ეყოლება ოხრად ხალხი და დარბის ამასთან და მჭხიბაო. ხალხი დახარბებული ამ წარმართულ რიტუალებს. აი ქვას ჯიბეში ჩაიდე, ქუდი ესე მოიტრიალე, მრავალჯამია შეხვდი და ბოროტია ისენი გაიფანტება. თავარია აი თურმე ეს ლოცულობს ესე მრავალჯამია ის ჩართავს და პანჯერეს გააღებს და ეს ბოროტი ისენი აღარ უნდა შემოვიდეს. ხახნო ეს რა არის კაცო? როცა კაცი იტყვება და კიდე გაკიდე გაგა შედეგი არ მოყვება. მაგრამ კაცი რომ ამას გულწრფელად იძახის, მრევლს გამოათაყვანებს ეს და აქტიურობა იწყება სატანის. სახეზე არ არის კაცო აქტიურობა, მეტი რა გინდა ჩემო კარგო,
23 წელი გავიდა, თაობა წავიდა. რა დღეშია მოხუცები, რა დღეშია საშუალო თაობა. ჯო რა არის ეს, რა შეგნება ის რომ მდიდრდება პარლამენტის ყველა წევრი, რომ მივა მათ. ეკლესიის ყველა წველი და ხატაქდება ხალხი. რაღაცა ხონა დაფიქრდეთ ხოლმე. მითუმეტეს ასეთი ძლიერი ინფორმაციის იმაში ვცხოვრობთ ეპოქაში. არ აქვს არავის გამართლება, რომ იცი რა მღდელმა მომატყუე. შედალოცილო ალტერნატიული ხუარი. გაფაციცებით იგივე მართმადებელი, თელი ეშხებით რო უყურებს იმ გადაცემას პროფილი რო ქვია თუ იცით თქვენ. ყველა მართმადებელი მოწმუნე უყურებს მაგას. ესე იგი მართმადებლური რწმენა მაგას პირდაპირ როგორც თქვა ახალისებს. აბა როგორი კომერციაში ზიან. ტაბურეტკას კი წამოავლო ხელი იმან, მაგრამ აი ეგ ხელშეუხებელია გადაცემები. ერთი ჩვენც ვნახეთ მართლაც პირდაპირ გაგებით, მაგრამ პროპაგანდის უნდა ცანძდიოდა ბერს. ისეთი ბედნიერები ლაპარაკობდნენ და ისეთი დრო თითქოს იცი რა, აი ჩვენ თავისუფალი ვართ. თურმე აღვირახსნელობა არის თავისუფლება და ვის არ უნდა იყოს თავისუფალი? და ხელს უბიძგებს ახალგაზრდას სისულელეებში. და გაუბედურებს ახალგაზრდას ჯანმრთელობას. გოგონებს ახლა გააგებინებ 12-13 წლის გოგოს ეს სისულელე როა. გეტყვი შენახარ სულელე აგი? რაჩითულია კაცი, ფული აქვს, ყველაფერი აქვს. ამიტომ ჩვენი უბედურება და ტრაგედიაც სწორედ ეს არის, რომ აი გრანდიოზული რაღაც ზალზალაკებით ჩვენ აღვნიშნავთ წარმართულ დღესასწაულებს, ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ და წარმართულ დღესასწაულები დაკანონებული აქვს ქრისტიანულ ფსევდო დავამატებ მართლმადებელ ორგანიზაციას, რომელიც მართლა ადიდებს სატანას, აქედან მართლმადებელი. ეგ სატანის მადიდებელია და მართლმადიდებელი არის. მე არ მეპარება ეჭვი რომ მართლმადიდებელი. ვინც იძახის მართლმადიდებელი ვარო, მე ვიცი რომ ის ადიდებს სატანას, ისე რომ არც იცის. იმიტომ რომ ნაყოფით, აი როგორ ცხოვრობ, როგორ შენი აზროვნება, როგორ მის შენი ეკონომიკა, პოლიტიკა, მთელი ქვეყანისა საიმისა. არაფერი წარმატებული შენ არ ახალ კაცობა. მოგატყუებს სატანა ცოტა ხან წარმატებას მოხსნა, მერ გამოგაცლის ხელიდან. სხვათა შორის ქრისტიანობა, სადაც ბატონობს, იქ ფული არიღებს და მატერია იმნიშნულობას, რაც სატანას აქვს. იქ არის უბრალოდ აი როგორც ჩანგალს ხმარობთ საჭმელად, ესე არის ქრისტიანისთვის ფული. არა აქვს ამაგას ყოვლის შემძლეობის ფუნქცია. მაგრამ სატანასთან ფულს აქვს ძალა. და მართლაც დახარბებული რო არის ქართველი ამ იმას, რატომ? თუ ფული არ აქვს, შენ საქმე შავად არის. ჯანმრთელობის თვალსა ყველანაირად. ქრისტიანი არ ფიქრობს ეს. ქრისტიანისთვის მთავარი ღმერთია და თუ ის ჩათვლის საჭიროდ ფულსაც შეგაწევს, დახმარებასაც, თუ არა და ქრისტიანი ისევე ღატაკი კვდება. ლაზარე და მთელი რიგი ადგილები ბიბლიიდან, ხო? მაგრამ ის საუკუნო ბედნიერებაში და ნეტარებაში გადავიდა. ამაზე კარგი რა უნდა იყოს? და საქართველოში კიდე გამძაფრებული ტოლვა ფულზე. ერთ-ერთი კიდე მიზეზი კიდე რომ აი პარლამენტის წევრი რომ შეცვიდებიან იქ ადამიანი დიდრდებიან, მე მგონი ეს რელიგია უნდა იყოს. აბა ახლა ჰუმანისტიც კი აღარ არის არც ერთი პარლამენტის წევრი. აბა ასე რამ გავუქავათ გულებით? რელიგია როგორც მუსულმანურ სივრცეში როა ეს. მუსულმანურ სივრცეში კი ფიქრათ ორი წყობილებაა მთელი მუსულმანები ის. და რატომ არის უიქ ოდნავ წესრიგი თუ არის მხოლოდ ამხოლოდ იმიტომ რომ იქ რაღაც რელიგიური ფორმებია ბატონობს. სხვა მხრივაც ის ინგრევა ეს ქვეყანა. ამით ფიზიკურად არიან. ასევე ინდუეთი და მთელი რიგი ქვეყნები, დიქტატურული ქვეყნები, მოკლედ რატომ არის არაქრისტიანული ქვეყნები. სხვანაირად დაინგრევა ეს ქვეყანა. და საქართველოს ნახეთ, ვერა და ვერ გასწორდა წელში. აუცილებლად თუ გადარჩება საქართველოს დიქტატორი, აუცილებლად უნდა მართავდეს. თორემ დიქტატორის იმაში ფიზიკურად მაინც გამრავლდებით და აუცილებელი არის ქვეყნისთვის ფიზიკური გამრავლება. თუ ჩვენ დავალთ ისე როგორც ოსები არიან 60000, დამთავრებულია ჩვენი ამბავი. 250000 ვიყოფილ ვართ. იყო ისტორია საქართველოს დემოგრაფიულად. რა ოსებიც რა თავიდანვე დაბადებიდან 60000 იყო მეტი არა? თანდათან დაიწერდება ეს და ერთს გაითქვიფება და დამთავრდა. და თუ ორი კაცი ხარ, ორი კაცისთვის სახელმწიფო ჯერ არავის არ გამოუყვია და არც ტერიტორია. ჩვენ სიგნალები მოგვაწოდა ღმერთმა უკვე იქიდან, რომ აი რაღაც გარკვეული ნაწილი ჩამოგვეჭრა. ჰერეთი წაიღეს, ხომ? საინგილო ესე იგი. ჩვენი ერი ადგილის ჰერეთიც წავიდა. მითვისა სხვა. სოჭის მიდამოები მითვისა კიდე სხვა. ხომ წავიდეს? დღე ახლა უახლოეს წარსულში კიდე. ვაბრალებთ სააკაშვილის და ნაცმოზრაობას. დააბრალება სააკაშვილის და ნაცმოზრაობა იმისა რაც ხდება, ეს არასწორად მიმაჩნია. არაფერი სააკაშვილი გაგებაში არ ხდება. ესეც ავანტყოფი კაცი არის, ცნობიერების თვალსაზრისით, ესეც არაქრისტიანი არის და ტყემალზე ზის. ამ თვალსაზრისით. ახსოვრეთ ცოდნოდა კაცო, ყველაფერი მოგვარდებოდა. თელიერი კიდე აბრალებს ამას. აი პარლამენტის წევრები შეცვიდნენ იქა. ამიტომ რელიგია ამათ აწყობთ ესეთი რელიგია. ამ რელიგით ისინი გამართლებული არიან, როცა 100000-იან ჯიბზე დაჭდება. და ხალხს ესე შეხა, მუსულმანს ესე უყურებს იმას, ე, უნდა ეგდო ესე რა. მე ღირებული ვარ, მე ვილოცე და ღმე, აი სანთელი მიტომ მიჭირავს.
ამათ რაღაც არ წმენა ხომ უნდა ქონდეთ იმისი, რომ რასაც ესენი აკეთებენ სწორია და ღარიბი როა კაცი, იმიტომ რომ შენ ვიცი რა, მე უფრო ღმერთი პატივს ვცემს. ქრისტიანობა შეიძლება არ არის. აბა რით ახსნით, რომ ეს წარმართული ქვეყნები მუსულმანური სიღატაკია, გარკვეული ჯგუფი ბედნიერია. აი თუნდაც ერაყი, ირანი, ხო არის გარკვეული ჯგუფი ფუფუნებაში, მასა გაღატაკებული. თურქეთიც ეგრე არის. საქართველო ხომ მაგას დაემსგავსა. რაღაც ერთი ჯგუფი არის, იხჩობა ყველაფერში. დანარჩენები გადაყრილია და იმ დონეზე, რომ გული არავის არ მისტირის. თუ მისტირის ყოფილ პარტიულ მუშაკებს, რომლებიც ჰუმანიზმის კანონებით სარგებლობდნენ და დახმარება იცოდნენ რა იყო. აი ესენი იღებენ ხმას. ესეც ობიექტივში. სხვა დანარჩენი ამას არც ერთი ტელევიზია რო არ გადმოცემს, ვერ ხვდებით რატო. რამ გააჩერა პარლამენტის წერები და გული რატო აქვს ესე დახშობილი? იმიტომ რომ ესენი არიან რელიგიის თაყვანის მცემლები, სატანის და სატანა სხვა ამოცანები აქვს საზოგადოებაზე, მოსახლეობაზე და ინდივიდუალურ ადამიანზე. დამემსგავსეთ თუ არა აი ამ მუსულმანურ ქვეყნებს, მაგ თვალსაც, სოციალურ თვალსაც, რატო გული არ თქვა? დამიჯერეთ საქართველო, მდიდარია რა. ეკლესიას და მთავრობას ერთად აღებული, იმდენი აქვს რომ მანდ ნებისმიერი ადამიანის დაკმაყოფილება შეიძლება. უამრავი შეძლის ეკლესიას. ეკლესიაში ხალხი შედის, ხალხს არ უბრუნებენ. ხალხიდან შედის ყველაფერი მანდ. მერე ფლობენ ბევრ ამეს, ბიზნესებს, მიწებს, ყველაფერს ფლობენ ესენი. ამათ ძალიან ბევრი ფული აქვს, არავის არ აღურიცხია, სადმინდის ეს ფული. ყოველთვის გვესმის დედა ეკლესიას უჭირს. დედა ეკლესიას უჭირს. ხახნო, აი შემოწერულებები კიდე ეკლესია უნდა ავაშენოთ. არავინ კითხოს არ სვამს, რატო ამდენი ეკლესია ნაგებობები ამ მცირე ტერიტორიაზე. რო გადავამრავლოთ, აი ამ ხელა ფართობი უჭირავს ამ ნაგებობებს, დიდ ციფრს მივიღებთ. რა საჭიროა ეგო? მდიდარი ეგ ორგანიზაცია, ძალიან მდიდარი. ქრისტიანულად რო უყურებდეს ადამიანი, იცოცხლეთ, მიხვდება რა შეა საქმე. მაგრამ ხალხი დაბნელებულია, ბოლომდე ბნელა რა. ბნელა ახლა შიოლაშვილი როგორ ეყოლება, ხა მერტი სიბნელია მან და. კაცი მკვდა, ზეზეულად მკვდარი. კაცი რიტუალებს ატარებს, მთელი ცხოვრება ლოცავს და აკურთხებს თელ საქართველოს და არაფერი წინსვლა არ აქვს საქართველოს. არც ერთი პრეზიდენტი, ვინც იყო აქამდე, არ წასულა კურთხვის გარეშე. ყველა იყო ნაკურთხი. და არც ერთი პრეზიდენტი საშიოლაშვილს არ გაუკრიტიკებია. ეს მე ვარ მოწმეკაც. მთელი ერის მონათლა, მთელი ერის ნათლია არის ეს საკაცო. და ხედავთ ეს კარგის მომტანი არის, რამდენი მაგალითებია, რომ ჩვენი გაჭირვება და შეჭირვება არ არის სეკულარული მთავრობის ცვლა. ჩვენი გაჭირვება არის ჩვენი ქართული ცნობიერების აი სადღაც სატანასთან ურთიერთობა არის. ლანდიდან უნდა გამოვიდეთ ჩვენ. სატანასთან თუ ართ ჩართული, ევროპაში შესვლაც დაგუღობავს. რუსეთში შესვლაც დაგუღობავს. დაგუღობავს. ამოც არ გეშველება არც რუსეთში შესვლით, არც ევროპაში შესვლით. თუ იკადრებს ევროპა და ამხელს ამ იმას და ამ ცნობიერებისგან ჩვენ გაგვანთავისუფლებს, მაშინ ჩართული. ასევე რუსებმაც თუ იკადრა და ასეთ დონეზე არ წაახალისა ეს ქართული მართლმადიდებლობა რუს დაგვაბნელოს. ზეჭვიმებარება მე. მაშინ დადებითი მომენტით მიმაჩნია როგორც აი ცარიზმის რუსეთის შემოსვლამ და კომუნისტურ რუსეთმა ჩვენ გაგვამრავლა. 6 მილიონი უფრო მეტია, რომელიც უკვე ტერიტორიასაც ითხოვს და მიეცეს ტერიტორია, მაგრამ როცა კინკილა გახდები, შენ ტერიტორიას დაკარგავ. და ასე იყო პატარა ტერიტორიები, ცირდებოდა რა მოსახლეობა დემოგრაფია, ცირდებოდა ტერიტორიები. ისრაელი ერთ ესე იყო, ამითარებაში იყო. მუდმივად. და რატო ეჩვენებათ ქართველებს რომ შენდებიან, აი ევროპელები ვართ, უკვე მორჩა დამთავრდა, აი დავამხეთ დიქტატურა. ვсё, სააკაშვილი წავიდა ბედნიერები ვართ. ადრე შევარდნაძე წავიდა ბედნიერები ვართ. გამსახურდია რომ წავიდა, ვсё, იზეიმა, თელმაერმა აი გამთავისუფლეთ პროვინციული ფაშიზმისაგან და ჩაირთო ტელევიზია და კვარაცხელები. აი დააჭდნენ და აი შევარდნაძე მოვიდა, ბეიკერის ძმაკაცი, სოფლიოს ძმაკაცი და აი ეხლა იქნება უკვე მარკების შემოსვლა. ასეთი აზრებიც ამაქ მოსმენელი არც თუ ისე გაუნათლებელი ხალხისგან, რომ აი ჩვენ მალე მარკებით ვიქნებით. მოხდა ეგა? ერეკეთ მთელი აღორძინება მოხდა. აი სატანა ისე არის გააქტიურებული, მე დირო არ შეიძლება. მე რას აკეთებს იცით ეს სატანა? რა მამაძაღლი ვიღაცა არის? ყოველთვის შენ გააქტიურებს, შენ ახარ პირველი. ყოველთვის გეტყვის რომ მე კი არ, იმიტომ რომ სატანამ რა გააკეთა ახლა? მიაქციეთ ყურადღება, საიდან იღებს სატანა? ადამი და ევა. რა ლოგიკა აქვს სატანას? თუ შენ მე არ გააქტიურე და შენ არ მოგეცი ის რომ შენ ღმერთი ხარ და თუ დაიწყე ჩემი თაყვანისცემა ისე რომ შენ ეგიცი, მაშინ აღარ დამიჯერებ და ღმერთს რაზე მოშორდები? ღმერთს იმიტომ მოაშორა სატანამ ადამი და ევა, რომ ილუზია მისცა იმისი რომ შენ იქნები დამოუკიდებელი და თაყვანს ქცემენ უკვე შენ.
და არა შენცემ სხვას. და ადამიანს არაფერი ისე არ სიამოვნებს, როცა თავს სცემენ. და როცა უამრავი მოსახლეობაში არის ამ ცნობიერებით კონფლიქტიც მიდის, იმიტომ რომ ყველას უნდა თაყვანსაცემი პიროვნება იყოს. სახში რომ 2 3 თაყვანსაცემი პიროვნება იქ ომია. არა, შენ კი არა, მე უნდა მცე. მე რატო უნდა ქცე? მე რატო უნდა მომიტანო წყალი? შენ უნდა მომიტანო წყალი. ეს სატანის შემოგდებულია. ამიტომ სატანის ხრიკები ჩვენთვის ქრისტიანების ნაცნობია. ახლა რასაკეთებს ეგ? თუ ისეთი ილუზია მოგცა, ისევ დაგაკაბალა და თვითონ იქცა ღმერთად და შენ თაყვანისცემად, მაშინ იტყვის მე რისთვის გამთავისობთე? მოშორდები სატანას. რომ არ მოშორდეს სატანას, ის რასაკეთებს? ფსევდო აქტიური მას როლს შენ გაძლევს, მაგრამ ის გმართავს ისე რომ გაგებაში არ ახარ. უფრო მეტ, ის გეუბნება წადე აი ხატი, ბიბლიაც დაიჭირე ხელში. და აი ესეთი ღირებულებები შენ მოაქვს და გასაგებია უკვე მოზნეობა როგორ სახეს იღებს. რელიგიური ხარ, მაგრამ მოზნეო. ქრისტიანობა და უზნეობა ეს გამორიცხეთ. ხო, ან არეული გონება. სატანა მაგით შეიმეცნება. შევარიგოთ რა, როგორ შეიძლება ხლა აი თან ქრისტიანად თვლიდე თავს და თან იცი რა, რასაც მოგეპრიანება იმას აკეთებ. ახალი წელიც ყოფილა, იქ კიდე ცხენის წელია და ეს ცხენის წელი. თან ბიბლიასაც ვკითხულობ იძახი. აი ეს რა არის? სატანის ხელია. თუ მიგიწვდებათ ხელი არა ესეთი კორექტულურ იმაში ფორმით შეიძლება ვიღაცას გააგებინო. თორედ დატოვეთ სიბნელეში რა პრობლემა ხა? იესოტოვებ და ხალხს სიბნელეში თავისუფელი დატოვა ის ქალაქი და ადარინელები და რა ვიცი ხლა რა პრობლემაა ეგ? კაც ახლა თავს ხوارში აკლავა, არ არის ეგ სწორი. ქრისტიანობა არ არის კაცი დაიჭირო ტყრონში, ნაკაუჩი ჩავაგდოთ და გინა თუ არა ქრისტიანი იყავით, თორე გაგაზრო ტყავს. არ არის ეს ესე, არა. პირიქით არის. ქრისტიანებს დაძდებენ. და მართლაც მხილებულია ქრისტიანი, თუ ქრისტეზე ილაპარაკებთ, სექტანტის იარლიკი ჩამოკიდებული გაქვს, რომელი სიტყვა სექტანტი, როგორც ნეგატიური დატვირთვა ისე აქ ქართულ ცნობიერებაში. ამ დროს სექტა ლექსიკონი ბევრჯერ გითხარით, რას ნიშნავს ეგ? სექტა გამოყოფა არის და გამოყოფა შეიძლება ყველა ფრისგან, კარგისაგანაც და ცუდისაგანაც. რა როგორ უყურებ შენ? სექტანტი იყო იესო ქრისტეს, პავლე სექტანტი იყო. იუდაველებისთვის ის სექტანტი იყო. იმიტომ რომ გაბატონებულ ეკლესიას რომ გადაუდგები, უკვე სექტანტი ხარ. და გაბატონებული იყო იუდაიზმი. გადაუდგა რა სტეფანე ის და ეს სექტანტები იყვნენ. იესო ქრისტე გადაუდგა სექტანტი იყო. ამიტომ პირველი სექტანტები არიან ესენი. და მე ამას სხვა დატვირთვა მიიღო და დღეს უკვე სექტანტად ითვლება ის სახელმწიფოში აღიარებული რელიგიას, რომ შენ პატივს არცემ. აქედან ყველა ის სექტანტია, ვინც მართლმადიდებლურ ორგანიზაციას ქეთს არ უხრის საქართველოში. და მათ რიცხვი შეიძლება იყოს ქრისტიანიც. შეიძლება იყოს ფსევდოქრისტიანი, შეიძლება იყოს ქრისტიანი დენომინაციის მიმდევარი, იეჰოველი, მორმონი, ხო ეგენი ხო ქრისტიანებაზე ზიან და 1000 ჯულის მიმდევრები. მაგრამ ყველა ესენი სექტანტები არიან მართლმადიდებლური ორგანიზაციის თვალთახედვიდან და მიუღებელნი. და მათ რიცხვში მოხვდათ ქრისტეც. იმიტომ რომ მან თუ არის ვინმე პეტრო გაერთიანება, რომელიც სუფთად ქრისტიანულ იმას ხადაგებს, ის მათთვის სექტანტია. არ აღიარებს ოფიციალურს და შენ კიდე ოფიციალური არ ახარ. მათ ავიწყდებათ, რომ ქრისტიანობა არასოდეს არსად ოფიციალური რელიგია არ არის. აი ესეთი, აი რომ რაღაცა ძირეულს ცვლებს. ავიწყდებათ, ამერიკაში არ არის. ისეა რა, წმენის ის ინდივიდ. აქ სხვა რამე, აქ დემოკრატია და ის არის ოფიციალური და სეკულარიზმი. მუსულმანურ ქვეყნებში რა თქმა უნდა, ყველა სექტანტია ის და თუ განსაკუთრებით ქრისტიანი შევაიქა, იმას თავს გააძრობენ. იმიტომ რომ იქ აღიარებული არის ოფიციალურ დონეზე და სახელმწიფო დონეზე შარიათები და თელი აი მუსულმანი და აი სულიერი მოძღვარი ყავს. რაღაც საქართველოს ფეხდაფეხთ მისდევს. რაღა ირანი და რაღა საქართველო. ირანშიც ახლა ზუსტად იგივე სეკულარული, თქვა, თავრობა არის, უბრალოდ წაიხურავ რაღაცას თავზე, ჩადიხარი, ხალი დაიხურავს. რა არის ეგ? და ამავე დროს არის მუსულმანური შერწყმა. თან მეგობრობენ ესენი. ხო, ერთ-ერთი არ უნდა გაბატონდეს. თუ ერთი პრეტენზიას აიღებს, რომ ერთი გაბატონდება, ეს არაწყობს მეორე კლასს. თლათ ეს არ დაბნელებულა. მან თქვა, მოსახლეობა 80 მილიონამდეა, ხო? და როცა აპირებდნენ ამას, რომ თუ სუმთლად სეკულარული ყოფილიყო, რევოლუციაც მოხდა 60-იან წლებში. ირანში და ამერიკელებს თავი გააცრეს. აი ახლა როგორ არის ცი? ისეთი მდგომარეობა როგორც საქართველოსში. ისეთი როგორც თურქეთში. თურქეთში ახლა მცდელობა მთელი ძალაუფლება აიღოს მუსულმანებმა. და სულ დაიქცევა ყველაფერი მათ. მაგრამ დათანხმდება ამას გარკვეული ნაწილი, ძალიან ძნელია. და ამიტომ გაჩერებული ეს. თორე სულ აქ ტექს ტენდენცია. მან სეკულარული არის, ლაიცისტური არის, არის მუსულმანები ჯოგი და ზუსტად იგივე მდგომარეობა არის საქართველოში. როგორც კი აიღო სააკაშვილმა მთლიანი ძალაუფლებას იღებდა ეგა, დაუპირისპირდნენ ხალხი აუჯანყეს. გათახსირება ევროპა, ზუსტად ირანში მოხდა ეგა. მაგრამ იმ გზას დაადგა მაინც ირანი. შესულია ეგ ევროპაც არის, შესულია ამერიკაც და შესულია ეს არა ჯოგისთვის,
არამედ პარლამენტალებისთვის. ინგლისური ენაც ყველა მეცეს ვინ სათავეშია. საქართველოში ეგ არ არის. მოსახლეობას რიგით წარმოადგენს, ღუპავს ესეთი მდგომარეობა. როგორც ირანში, ისე საქართველოში, ისე თურქეთში. იმიტომ რომ არც ამ სამ ქვეყანაში ქრისტიანობა არ არის შესული. ქრისტე არ არის, ქრისტე. აი ამ ადგილზე, აი იქ არ უნდა იყოს მართმადიდებლი, აი ორგანიზაცია, აი იქ უნდა შევიდეს ეგა. და ამას ალბათ თაობა, რა ვიცი, ჯერჯერობით არ არის და. ჩვენ ცოტანი ვართ, 80 მილიონს კიდე ეშველება, კაცო, 80 კიდე მრავლდებიან ეგენი და სადღაც რომელიღაცა თაობა, ბოლო ის რა აზრი აქვს იმ გამრავლებას, იქ 1 მილიარდი თუ ბოლოს მაინც ტყავი გაგძვრება ხო. სადღაც შეიძლება დავიტოვოთ იმედი სიტყვაზე ვიზახი, იმიტომ რომ მე არ მწამს სეკულარული პროგრესისა, იმიტომ რომ ბიბლია მას არ ადასტურებს, იმიტომ უნდა მოვიდეს ანტიქრისტე. აგერ 83 მილიონი ირანი რო გახდება 100, 200, 300, არ ამგონი იქ თაობა მოვიდეს რო ქრისტე მიიღოს. არ ამგონი. იმიტომ რომ წარმართების გამრავლებაა დედამიწაზე და გადახედეთ. ორი უზარმაზარი წარმართული დემოგრაფიულად ქვეყანა, ჩინეთი, ინდოეთი. და მას ყველა მისდევს სუ წარმართები. აფრიკიდან აღებულა ქრისტიანები კი მცირდებიან. სეკულარულად ქრისტიანები, დემოგრაფიულად ქრისტიანები. გამონაკლისი ევროპაში მარტო გერმანელები არიან. მაგრამ გავა დრო და ესენი შემცირდებიან. თუ ახლა რომ მოგაწובה ინდოეთი, ნახეთ რა ტემპით მიდის ჩინეთი. უკვე არის 1 მილიარდ 400 მილიონი. ინდოეთი არის 1 მილიარდ 200 მილიონი. ახლა მუსულმანურ ქვეყნებს გადახდეთ არაბეთს. მიუხედავად იმისა, საშინელი გაჭირვება ამ სამ ქვეყნებში. რა ტემპით არის დემოგრაფიული და გაგიჟდებით რა. ესე იგი, წარმართული ის უნდა გაბატონდეს და ქრისტიანები ნელ-ნელად გავლენ და ვინც დარჩება ისინი უკვე ქრისტესთან ატაცებული იქნებიან და ესენი დაერევიან ერთმანეთს. თუ ვინმე დარჩება კიდე იქ რაც აღწერილია აპოკალიფში, რომ აი შუბზე დააწერენ და ქრისტიანებს და ეს აღრიცხვას რაც იქნება ქრისტიანის. ხო, აღრიცხვა კი ყველა ქვეყანაში და ყველა ეპოქაში ყოფილა. არანაკლები აღრიცხვა იქნება მაშინაც. ხელს უწყობს ამას ტექნიკა დღევანდელი და უფრო განვითარდება კიდე და დაიხვეწება ტექნიკა. ხო, მაშინ იმ ქრისტიანებს ასე დღეში კი ჩააგდებენ, მაგრამ იმ ქრისტიანებს ღმერთი დავლებას ისევე მისცემს, როგორც პავლეს დროს იყო. პავლეს დროს არავინ არ ამაღლებულაცად. საშინელ მდგომარეობაში იყო ქრისტიანი ევანგელისტები, ფიზიკურად, ეკონომიკურად ციხეში გაატარა ბევრმა. და სასტიკი წამებით გარდაიცვალა ყველა. ღმერთმა ეს დაუშვა, რომ გამრავლებულიყო. თუ ამ წარმართობის დროს, სადაც გაგრიალდება სატანა, დაუშვებს იესო, რომ რაღაც გარკვეული რაოდენობის ქრისტიანები იქნება და დაშვებული არ იქ არის, აი ესენი ამ ამოცანას შეასრულებენ. აი ხვალვე რო დაიწყოს ეგ, შეიძლება ჩვენ აღმოჩნდეთ მაგ დღეში. მაგრამ აი ღმერთმა იცის, ისეთი ხალხი უნდა იყოს, რომ მართლა არ უღალატოს იესოს. პავლეს არ უღალატია, აი არავის არ უღალატია, არ ეშინოდათ არაფერს. სიკვდილს არ გაურბოთლენ მოკლედ. და შესაბამისად, აქედან გამომდინარე ესე იგი, ბუნებრივია რატომ მრავლდება წარმართული ქვეყნები, ინდოეთი, ჩინეთი, ბუდისტური ქვეყნებში და მუსულმანურ ქვეყნებში არის გამრავლება. ხო? და ფსევდო ქრისტიანულმაც დაიწყო კათოლიციზმის სახით, მართლმადიდებლობის სახითაც, ხო? ხო, ეგენიც არანაკლებად მაგალითად ძალიან გამრავლებული არის, გაჭრებული ბრაზილია, კათოლიკური არის, გაჭრებული არგენტინა, გაჭრებული ჩილე. ეგენი მატება ამათ, საშინელი მატება არის. მაგრამ ქრისტიანული ვინც ატარებდა, იქ მატება არ არის. გადახედეთ ბრიტანეთი რა დღეშია, რომ გადახედავთ ამაც, რომ ემზადება დედამიწა, ესე იგი, წარმართული ცნობიერების გაბატონებისათვის, ფაქტურად წარმართული ცნობიერება გაბატონებული არის. აქა-იქ ბჟუტავს, აი, როგორც აი, ჩაბნელებულ სოფელში რო გავივლით და შიგადაში კოთახებიდან ვიღაცას ეს სანთელი აქვს, ტოტალურად ბევრს არ აქვს, მაგრამ ბჟუტავს სახლიდან სინათლეები. აი ესე არის დღეს ჩაბნელებული პლანეტა და ის ბჟუტვა ქრისტეს სანთლებით თქვენ უნდა გაიგოთ სად ბჟუტავს. აი ესეც ჩაქრება. აი მაშინ დაიწყება ამბები. იმედი აღმერთი ჩვენ ამას არ მოგვასწრებს ქრისტიანებს, ჩვენ არ ჩვენ შვილებს მე 100%-ით ჯერა და თუ ჩვენი შვილები ამას მოისწრებენ, აუცილებლად სამსახურს გაუწევენ იესო ქრისტეს, რითაც დაემკვიდრებენ მარადისობაში ადგილს. თუ არა და დაუპულა მაგათი ამბავი. კატასტროფული მდგომარეობაა, მე ამას ყოველ დღე თვალყურს ვადენებ მე. ამას თავი მაქვს გადუღებული, რა ეშველება არ ვიცი მე. ღმერთს უნდა დაელოთო რა. ლოცვა კურთხევა, მეტი არაფერი. ისეც უნდა ილოცოს კაცმა, ვინც იცნობს ღმერთს. ახლა ამეთი ლოცვა, შიოლაშვილის ლოცვა ფაქტურად ეს არის წყევლა. ყველა მართლმადიდებლის ლოცვა წყევლა, იმიტომ რომ არის ობიექტს არ იცნობს ობიექტს, ვის რა ვთქო, რას თქო გაგებაში არ ახარ, იმიტომ რომ
შენ სამსახურში ყავს ღმერთი და ლოცულობ და შენ საქმეს აკეთებ, მაინც ისე ვისე და ვეღარ გავიგეს რა, იმისგან მიიღეს ნებართვა. ხო იგივე ის პროფილში როზის ის ასათიანი, ის მართმადებელი ეკლესიაში ზადის და მართმადებელია, საჯაროთ იტყვის, რომ ის მართმადებელია. და ამას არ გაურაზდება მართმადებელი. იმიტომ რომ ჭეშმარიტი მაგა იტყვის, არ ახარ შენ მართმადებელი, გაჩერდი, უზნეო ხარ. არა, ის იმის კაკაცია. ნინია კაკაბაძე გამოდი, აი თუთბერიძე მართმადებელი ვარ, გაჩერებული ხმა სარცემენ. მართმადებელი ვარო თქვა ქალმა და ეხლა მღვდელიც აყავს და რა ვიცი როგორ არას ყვი ეს წესებია მან და აი სანგრებს ქვეყანას და არა ცალკე აღებული თქვა სააკაშვილი ნაცმოძრაობა კოცმოძრაობა არა მთლიანობაში არის ქვეყანა დაუბედურებული აი ამის გადამკიდე თუ რა ვიცი დავითო ოთიმედი თუ მოვიდა თაობა რომ აი პირველი ამას შეუტევს მე ვიფიქრო დემოგრაფიული იმანზე და როგორ შეხვდებით წარმართულ ეპოქას ისე გახსოვდეთ რომ ეხლა რა ხდება წარმართული გაერთიანება არის, გლობალიზაცია სწორედ ეგ არის. აი ეს გაერთიანება ქრისტიანული არ არის. არც გლობალიზაცია, არც ინტეგრაცია ქრისტიანული არ არის. ეს იქნება იესო რომ მოვა მთლიანად მეორე გლობალიზაცია და მეორე ინტეგრაცია იქნება მეორე თემოსულის დროს. და რაც სანამ ნამდვილი მოვა, ფსევდო უნდა იყოს. ჯერ არანამდვილი არის და მეორე ნამდვილი არის. ბიბლიის ღერც თუ გავყვებით ესეა, ხო? ასე რომ ეს მაჩვენებს აი ესეთი დღევანდელი ვითარება ამ სოფლიო გლობალიზაცია რომ ეს ინტეგრაცია იმას რომ ეს ნამდვილად რომ მოვა იესო და ყველა აი ესე ინტეგრირება იქ კონფლიქტი აღარ იქნება. და ეს არის სწორედ 1000 წლიანი დედამიწაზე 64. აი ნეტარება. არ არის პრობლემა პოლიტიკური, ეკონომიკური, ანტაგონიზმი ბუნებაში, ერთმანეთის გაუგებრობა, იმიტომ რომ მთლიანად ერთ ადგილზე სოფლიო დედაქალაქი იქნება არა ვაშინგტონი, არა მოსკოვი, არა რომი, თავის დროზე რომი იყო, იცვლებოდა, ბაბილონი იყო, იცით, ეგვიპტე იყო. მე ახლა ვაშინგტონია. ოფიციალურად თუ არ არის ვაშინგტონი და ბრიუსელი. ევროპაში ბრიუსელი, აქეთ სოფლიოში ვაშინგტონი და აი ვითომ კრემლი, კრემლმა ცოტა დაკარგა პოზიციები. იყო რომ ეგ მოსკოვი იყო, ხო, ცენტრი. აი ესეთ იქნება იერუსალიმი. და იქ იქნება იესო ქრისტე. ვაშინგტონში ხო არის პრეზიდენტი? კრემლში ხო იყოს თალინი. ასევე იქნება იესო ქრისტე განცხეულებული, განკაცებული დაბრუნდება იგი. 1000 წელი წარმოიდგინეთ რა ბედნიერება იქნება დედამიწას მართავს ამ გლობალურს ინტეგრირებულს ღერთი ცოცხალი და თან თაყურსადე ახლა ახლა არის ტექნიკა და გონიათ რა ჩვენ ვერ მოვისმენთ ზააკაშვის უსმენთ ყველა ადგილიდან არა თუ უსმენთ უყურებთ უკვე ყველას და როგორ ფიქრობთ იერუსალიმში რო დაждდება იესო ქრისტე ვერან ვერ დაინახავს ვერავის თან ვერ იქნება არა არ იქნება ბედნიერი ხანა ეს წინელუდება დედამიწას დედამიწას ელოდება ესა და იმ ბედნიერ მაცხოვრებლებს რომლებიც არ ვიცი ვინ მოხდება მათ მე არ ვიცი ახლა ეგ თელი სურვილი მაქვს მე ვიყო მათ რა. დავიტანჯი ამ თელი ცხოვრები ეს იყო ჩვენი ტანჯვა. აი გაუთავებელი შეჭიდება ამ სისულელებს. ხო, გაუთავებელი კრეტინები სათავეში და ხოცავენ ამ ხალხს და რა ვიცი თელი ამ ომები და ასე შემდეგ, ხო? ზოგი ისტორიიდან და ზოგი ცხოვრებიდან, ხო, რაღაცა ეკონომიკური და პოლიტიკური ომი. ყოველ დღე ვართ ამის წინაშე ჩვენ. დღეს ქართველს მაინც ყოველდღიური ომი აქვს ეკონომიკასთან. ადგება ვახს ფულის ადვიშოვო, ფული არ მაქვს, არაფერი არ მაქვს, ხო ესეა. ასე რომ ეს იქნება ძალიან ანი ნანატრი ხანა. ხო და ჩემთვის ეს იცით როგორი რეალური არის? როგორც აი რეალური არის თქვათ აი თქვენთვის ვაშინგტონი, რეალური არის ბრიუსელი, რეალური არის თქვათ პარლამენტი ქუთაისში. აი პარლამენტი არის ქუთაისში, არის. იერუსალიმი არის ფიზიკურად, არის. ტაძარი განკუთვნილი არის, აი მოკლედ სეკულარულად პარლამენტს, იგივე ტაძრის რელიგიურად ქვია ტაძარი, ხომ? სახელები სხვანაირი უნდა იყოს, იმის და მიხედვით, ვინ არის ამ სახელების მიღმა. თეთრი სახლი თქვენ ვაშინგტონი. და ის არის რაღაც გარკვეული ადმინისტრაცია. აი ესე იქნება იერუსალიმში ადგილი ტაძარი და არქვით რაც გინდათ, თუ გინდათ შენობად, აი ეს აშენდება. აი როგორც აი სამება რა არის. ეს მარტო ის კი არ არის, მართლა დუქანევით კაცი შევა იქა და ილოცებს იქა. აბა შედით დაათვალეთ ეგ რა არის შიგნით. ეგ არის ადგილი სამყოფელი მოგდლების, მოსამსახურეების, ვივინ არის მაგისი ბავარი, მაგ შენობისისა და ძირითადად შიოლაშვილის, ხო? რეზიდენცია არის ეგ შიოლაშვილის და მაგს აქვს ორი რეზიდენცია. სამება, სიონი, რეზიდენციებია ხო, იქ ბიბლიოთეკით ყველაფრით და კაბინეტით და ყველაფრით. ზის ეგ მანდ. აი ეგ იქნება იერუსალიმში, ცენტრი იქნება მსოფლიოში და დროა რომ უკვე მსოფლიოს ცენტრი ღმერთიდან იერუსალიმი არის. რატო უნდა იყოს ვაშინგტონი, რატო უნდა იყოს მოსკოვი და რომი, ან ბრიუსელი. ეს დანარჩენი არის აი მოდელები, მინიშნებები ჩემთვის. აი ეს ნეტარება მაგისისა და ეს აღწერილია ახლა წინასწარმეტყველება დაგვიხატეს ეზეკიელთან და რა ვიცი აღწერილია ხო აპოკალიფსი ეზეკიელი განსაკუთრებით როგორ აღწერს ამას ყველაფერს 1000 წლიან ისეც არის აღწერილი და მეორე მარადისობა მინიშნებები არის
მანამდე რა თქმა უნდა ეხლ ადგილი იმზადებს გლობალიზაცია ინტეგრაცია სატანისთვისაც აუცილებელია ის ხო ყველაფერში ბაძავს იესო ქრისტეს ყველაფერში ადგილს ართმევს ეჯიბრება ხალხს ართმევს ქვეყანას ართმევს ამიტომ არის იგი სატანას მოწინააღმდეგე ესე იგი მოკამათე მოპაექრე არაფერს არ იღებს მისას თავისას ამკვიდრებს თავის ჭკუით ხოდა აი ეს ახლა რაც ხდება ყველაფერი ესე კარგად რომ უყურებენ ჰუმანისტები და აკაია და ის არის და ეს ყველაფერი მომზადება არის ერთი პრეზიდენტის შემოსასვლელად. აუცილებლად ის შემოვა და უკვე გლობალიზაციაა და მზადდება ეს პერიოდი და ახლა ქართოს რო გითხო 2014 წელში მზადება არის 2017 წლისთვის ივერიის გაფრენებისთვის. აჰა, წადე ახლა ამას რამე შეიკითხე ახლა. არანაკლებად ქართველებიც ამზადებენ ანტიქრისტეს შესახვედრად ხალხს და დანარჩენებს თუ ვინმე ქრისტიანად ყავს გააცრობენ. არ გააჭაჭანებენ და არც აჭაჭანებენ ხო? თუ ფიზიკურად ჩვენ დავხვდით. თუ ხვალდა ზეგ მოხდა და არის ფიზიკურად ქართველი. და არის საშიშროება თუ ეს გაიწელა დროში. შეიძლება ფიზიკურად არ დახვდეს შენ ამას ანტიქრისტეს. როგორც ა ფიზიკურად ვერ დახვდება ვერც სოდომ გომორის ხალხი და ვერც ვერანი. ეგენია რო აღდგებიან, მერე სყველა საყოველთაო სოფლიო აღდგომა რო იქნება მაშინ. მაგრამ მთელი ერები ახლა არ არის ხო? ქრისტეს პირველ მოსვლას ძალიან ბევრი ერები არისო, გაქრა, ხო? სახელმწიფოები აღარიყო. სადი ხეთები, არ არის ხეთები, ურარტო, არაფერი თავის ხალხით ენებს უყოლებ წავით. ასევე თუ ეს გაგრძელდა, ქართველები, ოსები, აფხაზები, დემოგრაფები, ესენ შეიძლება აღარ შეხვდეს ამას, გაითქვიფრონ და როგორც სახელმწიფო და ქვეყანა არ შეხვდეს ანტიქრისტეს. მაგრამ ახლა ამას ვერ ვიტყოდი ჩინეთზე, ინდოეთზე, როგორც სახელმწიფო, რუსეთი, ეს დახვდება ეს როგორც სახელმწიფო. და ერთი პრეზიდენტი დაიქვემდებარებს ამას სატანა. აი ამ იმაში კონტექსტში ახლა საქართველოს საჩაპწერო მე არ ვიცი ახლა ეგ ამის ჯერ რომ გრევა მიდის და მიზეზი როცა საკითხი დგება ინტელექტუალურ ანალიტიკურ დონეზე ესია მაგრამ პრაქტიკულად ამას რა ეშველება გეუბნებით რომ ეს ჩემძალებს აღემატება მე არ ვიცი 3 მილიონი კაცს ახლა უცებ ხუ და სულიწმინდა მოუფინო ეგ მე არ შემიძლია მე გითხარით მიზეზი რა არის გრევისა და ხო თუ ვინმე ეს არ ჯერა რომ ეს არის ამის დაელოდეთ ბატონო ცხოვრებას რომ ნახოთ ხმერთან დიდხანს გაცოცხლოთ მაგრამ რა თქო შეგასროთ ან გრევას ჯერჯერობით კი ესია გრევა უფრო სახეზე არის ვიდრე შენება მოჩვენებითაც ახლა გზების დაგება და ესენი ზაფელი არ არის ხო ფიზიკური განადგურების წინაშე არის ქართველი ერთის დემოგრაფიულად ახლა მცირდებით ცნობილი ამბავია ხო არაფერი მატება არ არის ბოლო 20 წელია გაყრილია გარეთ ხალხი და ახლა გავა დრო და ყველაფერი ეს და დაიწყებას მიეცემა ხო მანდ ვინც არის კიდე თახსირდება უფრო და უფრო მოუჭერს პრობლემები კიდე იქნება ყოველი წელი დასავლეთშიც და ყველგან არის საშნელი რაღაც პრობლემების წელი ყოველი შემდეგი წელი ბედნიერი არ არის ეკონომიკური თვალსაზრისით უფრო გაუსაძლესი მდგომარეობაა კანადაში ეხლა ვიდრე იყო 50 წელს უკან. გაუსაძლესი მდგომარეობაა დამჭერეთ. აი შეჯიბრია რა. განა ყოველი შემდეგი წელი იყო უბედნიერესი და ფასების დაკლების და ადამიანის გამოპირიქით. უფრო და უფრო ადამიანი გაიხლართა, სამუშაოა, გავირივით მუშაობს ადამიანი. სამ ადგილზე, ოთხ ადგილზე ატყავებს მთავრობა და არაფერი წელს არ მოაქვს კარგი მაცხოვრებლისთვის. მოაქვს სიბერე დაკტომა ძალიან ბევრი 2014 წელს რო დალოს ეს ოჯახები ძალიან ბევრი სიკვდილით დაიწყება ასევე დაბადებით ეს წელი დაიწყო 2014 წელს სიკვდილით და დაბადებით სიკვდილი იბადება რამდენი ახლა პროცენტულად რამდენი იბადება რამდენი კვდება ჩვეულებრივი ის არის პრობლემა ჩვენშია და არა ვინ როგორ შეხვდება ახალ წელს მე ყოლე ვინ შემოვა და ფეხმოჩართული იქნება თუ ფეგამართული რა ბედობა რა უნდა დამებედოს სისულელი ესა რა რეგვენიც არის ადამიანის რეგვენი დარჩება 2014 წელსაც ხო წელი ჯუას მომატებს ადამიანს პირიქი წლები ჯუას კი არ მომატებს აკლებს და დროა რომ ამის აი ესეთი აგიტაცია სალექციო აგიტაცია მიდიოდეს და ადამიანს ცნობიერიდან ამოვიღოთ ეს წელი როგორც რაღაცა რელიგიური რაღაცა ოკულტისტური და რაღაცა სპიროვნული